გამარჯობათ, ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონ მიხეილ ჯიბუტი. ბატონ მიხეილი იყო საქართველოს ეკონომიკის მინისტრი 1992-93 წლებში. Იყო საქართველოს მესამე და მეოთხე პარლამენტის წევრი. Არის ეკონომისტი და პროფესორი. Პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონ მიხეილ. Მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. Კარგი გადაცემებისათვის. ხო, მე თქვენთან დიდი მადლობა. მე თქვენთან მაინტერესებს საუბარი ეკონომიკაზე პირველ რიგში და პოლიტიკაზე, თავისთავად ხადია. მაინტერესებს საუბარი საბჭოთა ეკონომიკაზე. Post-საბჭოთა ეკონომიკაზე, რისი ჯეროდათ ამ პერიოდის საქართველოს დაახლოებით, მაგრამ შორიდან დავიწყოთ. თქვენ როდის დაინტერესდით ეკონომიკით და როგორ აღმოჩნდით ზოგადად იქ სადაც აღმოჩნდით ეკონომისტად? ეკონომიკაში. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ თქვენ რუბრიკას უხდება რამე თუ საქართველოს დაბადება კარგი თემაა, მით უმეტეს მისი ხელახლა დაბადება ძალიან მტკივნეულად განვითარდა და მისი მშოვიარობის შედეგებს ეხლაც ვიმკით, ჯერ არ დასრულებულა ეს მტკივნეული პროცესი და ბუნებრივია კითხვა იმის შესახებ, ეს ხელახლა დაბადება ბუნებრივად მოხდა თუ ჰქონდა მას რაიმე დამხმარე მექანიზმები. ითხოვს იმას, რომ საბჭოთა კავშირის ბოლო წლები, 80-იანის გასული საუკუნის 80-იანის ბოლო, 90-იანის დასაწყისი დავახასიათოთ თუ რა პირობები იყო, იყო თუ არა იმისათვის მზად და უშუალოდ საბჭოთა კავშირი, რომ მისი ბედი ისე განვითარებულიყო, როგორც განვითარდა და საქართველოს დამოუკიდებლობა იყო თუ არა ლოგიკური შედეგი იმ დროში, თუ მას რაღაც ამ შეუწყო ხელი. მე არ გავმეორდები ბევრი ინფორმაცია ამის შესახებ. Თუმცა საბჭოთა კავშირის სისტემამ 80-იან წლებში მიაღწია თავის, შეიძლება ითქვას, ასეთ პიკურ მდგომარეობას დადებითი თვალსაზრისით, სოციალური თვალსაზრისით, ადამიანების ცხოვრების თვალსაზრისით. Რამე თუ 70-იანი წლების მეორე ნახევრიდან უკვე საბჭოთა კავშირში ხდებოდა იმ დაგროვილი სიმდიდრისა და ქონების გამოყენება მასობრივად, რაც დაგროვდა 30-იან წლებში ომის შემდგომ პერიოდში და რაც დაკავშირებული არის უზარმაზარ მსხვერპლთან, ადამიანების 37 წელთან, ომის შემდგომ პერიოდთან. მაგრამ რა იყო ის, რაც ამის შედეგად დაგროვდა? ამის შედეგად დაგროვდა ქარხნები, ფაბრიკები, უზარმაზარი სავალუტო რეზერვები. Uzar პირველ ადგილზე იყო საბჭოთა კავშირი ოქროს ფონდით და სწორედ აი 70-იანი შეგიძლიათ კავშირი დაგვანახოთ პირობითად ეს საბჭოთა რეპრესიებს და ამ დოლათის დაგროვებას შორის. Საქმე იმაშია, რომ ისეთი დიდი პროექტები, როგორიც იყო მაგალითად, მე რუსულად ვიტყვი, ბელამორ კანალი, ხომ, არხი, რომელიც აერთიანებდა, შემდეგ ისეთი დიდი ქარხნები, როგორც არის ხარკოვის და ვოლგოგრადის მანქანამშენებელი, ჩამშენებელი, თბილისში თუნდაც დიდი მშენებლობები რაც იყო, ეს ყველა დაკავშირებული იყო ძალიან იმ შრომასთან, რომელსაც ეწეოდა აი გულაგის ადამიანები, გადასახლებული ადამიანები. აი ბელამორ კანალთან მაგალითად ცნობილია, რომ მის გათხრაზე მუშაობდა 5 მილიონამდე კაცი, რომელიც იყო უფასო მუშახელი. თუმცა უფრო დიდი პროექტები მაგალითად იგივე ამერიკაში თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში განხორციელებულა და მსხვერპლსაც არ მოითხოვდა. აი არა, ჩვენ ამ წუთას არ ვადარებთ, ახლა შედარებით ანალიზს არ ვეწევით, ჩვენ ვამბობთ ახლა კონკრეტულ შედეგს, რა მისცა ეს. ისევე როგორც გულაგში, ხეტყი, ციმბირის ათვისება და ეს ხდებოდა, ეს იყო უფასო სამუშაო ძალა, ხდებოდა კონცენტრაცია კაპიტალის ერთ წერტილში, მაგალითად არ იყო გათვალისწინებული საყოფაცხოვრებო რაღაცა მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, თუნდაც ტანსაცვლის, ფეხსაცვლის და ასე შემდეგ, და ეს კონცენტრაცია ხდებოდა მძიმე მრეწველობაში და ხდებოდა აქვს საქართველოში. რა ხდებოდა იმ პერიოდში, აი რომ წარმომადგენინოთ ქართული საბჭოთა ეკონომიკა და აი ეგ წარმოება, ესე რომ ხო, ნუ ჩვენ ახლა ძალიან შორიდან დავიწყოთ, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, საქმე იმაშია, რომ ეს იყო ცენტრალიზებული ეკონომიკა, ცენტრალიზებული ეკონომიკა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ერთი პარტია, ფაქტიურად იყო კომუნისტური პარტიის დიქტატურა, და ამ დიქტატურას და ცენტრალურ ეკონომიკას გააჩნია თავისი ეფექტიანობის ზღვარი. მას შეუძლია რაღაცა პერიოდში განვითარდეს და მიაღწიოს შედეგებს ეკონომიკური თვალსაზრისით. თუმცა მას აქვს ძალიან დიდი სოციალური, ანუ ადამიანური ხარჯი. მას არ აინტერესებს
არა ინტერესებს ადამიანური მასალა რამდენი დაიხარჯება შედეგის მისაღწევა. ხო, რა შედეგი იყო ეს ისეთი, რომელიც ამ ადამიანურ რესურსს დაუხარჯავობით არ მოიქცეოდა? არა, არა, ჩვენ კიდევ ვამბობ. ჩვენ ამ წუთას არ ვამბობ, შეიძლებოდა თუ არა ამის მიღწევა სხვა გზით. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა და რა თქმა უნდა, ეს იყო ის, რომელიც ექსპერიმენტივით განხორციელდა საბჭოთა კავშირში. ჩვენ ვამბობთ, რა მოხდა, ხო? საქართველოში იყო სპეციფიკა იმაში, რომ არსებობდა 1821 წლებში დამოუკიდებელი რესპუბლიკა და ასეთი ბოლშევიზაცია, ანუ სოციალ-დემოკრატების ამ მეორე მხრის, უფრო რადიკალური მხრის, იმიტომ პირველი ნაწილი სოციალ-დემოკრატები იყვნენ, ასევე ჟორდანია და მისი მთავრობა, მაგრამ მეორე ნაწილმა აჯობა და 21 წელს მოხდა საბჭოთა კავშირის ბოლშევიზაცია და საბჭოთა კავშირში შესვლა. Და ამ წლებში განხორციელდა და უშუალოდ ისეთი პროექტები, როგორიც იყო, რომელიც ფათაშორის ახლა ბევრი რაღაცა დასაფიქრებელია დღევანდელი თვალსაზრისით. ვაწარმოოთ, არა ის, რაც ყოველთვის იწარმოებოდა და რაც მოგცემს მეტ მოსავალს, არამედ ვაწარმოოთ ის, რაც მოგცემს მეტ შემოსავალს. და დაიწყო მაშინ ისეთი პროექტები, როგორიც იყო ჩაის კულტურის გაშენება, ციტრუსების გაშენება, ვაზის გაშენება. მათ შორის იყო ეგზოტიკური პროექტები, ევკალიპტუსის გაშენება. კომუნისტები თვლიდნენ, რომ ეს კომერციულ, ანუ ჩაის ისეთი მექანიზაციები, როგორც მათ მოაწყვეს, იქნებოდა კომერციულად მომგებიანი? ია, აქ დიდი იდეა იყო ამ დიდი ქვეყნის თვითუზრუნველყოფაზე. ანუ რაც ჭირდებოდა საბჭოთა კავშირს, რომ საბჭოთა კავშირს მაქსიმალურად თვითუზრუნველყოფა, ანუ ავთარკიული ეკონომიკა შეექმნა. თუმცა, რა თქმა უნდა, ფიქრობდნენ ეკონომიკის ეფექტიანობაზე და აღწევდნენ კიდევაც მას გარკვეულ დონემდე. მასშტაბის ეფექტი იყო აქ. ანუ დიდი ადამიანური დანახარჯები და დიდი ეკონომიკური შედეგები. და უშუალოდ დიდი ადამიანური მილიონობით ადამიანის უფასო შრომა, მათ შორის სოფლის მეურნეობაში. ზოგადად თვითონ ეს გათვალისწინება, რომ ადამიანის უფასო შრომის გათვალისწინება, როგორც ასეთი. ხვარუშლის ხელს ფასი გამოვიანგარიშოთ, ყველაფერს და მორალურ ნაწილს რო თავი დავანებოთ. რა იდგა ამის, ანუ მორალური საყრდენი რა იყო ასეთი მოწყობის? არა, ჩვენ მორალური საყრდენი ჩვენ გვაქვს ერთი ადამიანის სიცოცხლის ფასადაც არღის რაიმე ეკონომიკური წარმატება, იმიტომ რომ ადამიანი არ არის. არა, მაშინ როგორ იყო კომუნისტების დროს? არა, საქმე ის იყო, რომ სწორედ ტოტალიტარული და ასეთი ცენტრალიზებული სახელმწიფოების იდეაში მთავარი არის სახელმწიფო. მთავარი არის სახელმწიფო და ადამიანი ამის მომსახურია, ორიენტირებული ის არის სახელმწიფოზე. და აი სახელმწიფოზე და დიდ მიზანზე ხვალე რა იქნება? რომ უნდა აშენდეს კომუნიზმი, რომ ამ ბედნიერებისათვის, ხვალისათვის თქვენ დღეს უნდა გავიღოთ რაღაცა ხარჯი. აი ეს იყო ერთი მიმართულება და იდეოლოგიზირებული იყო. თანაც იყო საუბარი იმის შესახებ, რომ ეს ხდებოდა იდეოლოგიური ჩარჩოთი, ხო? არსებობდა იდეოლოგია, კომუნიზმის მშენებლობის იდეოლოგია და ვინც იყო ასეთი კომუნისტური პარტიის იდეა იყო ერთადერთი სწორი იდეა და ეს ბრძოლა ამავე დროს მიმდინარეობდა აი ასეთი ფორმით, რომელსაც სარჩულიც ჰქონდა, რომ ბურჟუაზიას ან სხვა მოაზროვნეების არსებობა არ უნდა იყოფილიყო. ესე იგი ფიზიკურად უნდა განადგურებულიყო, ჭალებში ვამბობ ახლა ჩვენი გადასახედიდან, ხო? მაგრამ მათთვის ფიზიკურად უნდა განადგურებულიყო ის, ვინც სხვანაირად აზროვნებდა, ის, ვინც იყო ექსპლუატატორი და ამ იდეოლოგიამ შეიწირა საქართველოში ფაქტობრივად მთლიანად 20-იან წლებში მთლიანად შეიწირა და ბოლო დარჩენილი თავადაზნაურობა, მთლიანად შეიწირა ფერმერული და ეგრეთ წოდებული მეურნეობა, ანუ ძლიერი და საშუალო გლეხობა, მთლიანად შეიწირა ის ადამიანები, ვინც იყო რუსეთის პერიოდში, რუსეთის იმპერიის დროს ინტელიგენცია, გარდა იმათ, ვინც განაცხადა თანხმობა ბოლშევიკებთან თანამშრომლების შესახებ და ფაქტობრივად ძალიან დიდი ადამიანების მასა ამოვარდა როგორც საქართველოს ფონდი, ადამიანური ფონდი და ინტელექტუალური და ასე შემდეგ. ეხლა ამას აქვს შემდეგ კიდევ ერთი საინტერესო ნიშნულობა, რომ ეკონომიკას დაუბრუნდეთ, ბატონ მიხეილ. იცით რა მაინტერესებს? როგორ შეიძლება ეგეთ საზოგადოებაში ახახ თქვენ წეღან ახსენით, რა შეიძლება იყოს ეკონომიკის წარმატებულობის საზომი? აი როგორ იზომება წარმატება ეკონომიკაში? თქვენ თქვით რომ რაღაც დონემდეო წარმატებას აღწევდნენო. წარმატება რა იყო და რა იყო ის ზღვარი, რის იქითაც ვერ გადადიოდნენ, რატო ვერ გადადიოდა?
საქმე წარმატება ის იყო რომ ინდუსტრიალიზაცია ანუ მაშინ ძალიან გამოხატული იყო ეს საფეხური დაწყებული მე-19 საუკუნის გაგრძელდა მე-20 საუკუნესის და ფაქტურად საბჭოთა კავშირმა შეძლო ინდუსტრიალიზაციის განხორციელება შემდეგ ომის წარმოების და სამხედრო წარმოების მეშვეობით შეძლო ტექნოლოგიების განვითარება იმ დონემდე რომ ну რაფორმით იყო იქ შპიონაჟით იყო მეცნიერების რაფორმით დამუშავებით იყო მაგას მნიშვნელობა რა აქვს ამ წუთას ჩვენთვის ფაქტი იყო რომ პირველი ადამიანი პირველი კოსმოსური ხომალდი ადამიანით გაუშვა საბჭოთა კავშირმა ანუ 50-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირმა სწორედ ამ ცენტრალიზებული ეკონომიკის პირობებში შეძლო მოეპოვინა ასეთი ტექნოლოგიური გარღვევა და ოპერატესობა ასეთივე შედეგები ჰქონდა. თუ მთელ რესურს დახარჯავა ეს სამხედრო ტექნოლოგიის თვალსაზრისით, გასაგებია, მაგრამ სხვაგან ხო ტექნოლოგიური კატასტროფები ჰქონდათ ფაქტობრივად. არა, მათ ჰქონდათ. ეხლა საქმე იმაშია, თუ 30-იან წლებში ეს ჰქონდა ადამიანის სხვეთვლი, ჩვენ ვიცით, საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე იყო შიმშილით მასობრივის სიგვდილი და ასე შემდეგ. და იყო კიდევ ისეთი ცხოვრება, როდესაც ადამიანები მთელი წელი მუშაობდნენ და წლის ბოლოს იღებდნენ არაფერს. მათ არ შეეძლოთ თავისუფალი გადაადგილება, სოფლიდან გასვლა, გლეხი ვერ მიდიოდა სოფლიდან. მას უნდა იმ შეეს 50-იანი წლების შუახანებამდე გრძელდებოდა. ეს ეკონომიკურად შეიძლება რამენაირად გამართლებული ყოფილიყო. რამენაირ საზოგადოებაში რომ ადამიანს უკრძალავ ამასა გამას გამართლება ჰუმანიტარული თვალსაზრისით არა. არა, ეკონომიკური თვალსაზრისით თუ ეს არც ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეკონომიკა არის სოციალური სფერო, ეს არის უნდა ემსახურებოდეს ადამიანს. და მეტი მას სხვა არავითარი დანიშნულება ახლა დღესაც ხდება ასე რომ ვიღაცა დაგაყვედრის შო რომ ეს ჭირდება ბიუჯეტს ეკონომიკა არ გარჩენილია ადამიანის ადამიანი არ გარჩენილა ეკონომიკისათვის ეკონომიკა გაჩნდა ადამიანისათვის ხო ამიტომ არავითარი იქ საბჭოთა ეკონომიკა ალბათ სახელმწიფოსთვის არა ხო და ისიც ითვალისწინებდა ახლა როგორი იყო იქ იდეოლოგია იყო ასეთი რომ სოციალური შემდეგ სოციალური დადგა ეკონომიკის წინ, როდესაც ამის შესაძლებლობა გაჩნდა იდეოლოგიამ დაჯავნა და პოლიტიზირებული იყო ეკონომიკა. ეკონომიკაზე ბატონობდა პოლიტიკა. ამიტომ იყო წამგებიანი საწარმოები. ხო, რაც ნონსენსია თავისთავად. იყო სოციალური პროგრამები და 1961 წელს გამოცხადა, რომ 20 წლის შემდეგ, ანუ 1981 წლისათვის საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე იქნებოდა კომუნისტური საზოგადოება. ანუ ყველა მიიღებდა იმდენს, რამდენიც მას ჰქონდა მოთხოვნილება. და არა იმდენი, რამდენიც აქვს მას შეუძლია დღეს მოთხოვნილება არის, რამდენიც გადახდათ შეგიძლია. მაშინ რამდენიც ჰქონდა მოთხოვნილება ფიქრობ. ოღონ იმუშავებდა იმდენს, რამდენიც მას ჰქონდა შესაძლებლობა რომ ემუშავა. აი ასეთ პრინციპამდე მისვლა. თუმცა 60-იანი წლების შემდეგ უკვე დაიწყო, აი კიდევ უბრუნდები, იმ დაგროვილი დოვლათის გამოყენება, სადაც სოციალური მიზნებისათვის. ანუ სოციალური ნორმალურ პირობებში არის ეკონომიკის შედეგი და საბჭოთა კავშირში სადღაც 60-იანი წლებიდან 65 წლიდან სოციალური დააყენეს ეკონომიკის თავში. ანუ ეკონომიკა არ იძლეოდა იმდენ შემდეგს, რამდესაც სოციალურად ვიყენებდით, ახსნი ეხლა. მაგრამ ეკონომიკა საიდან იღებდნენ? ის რესურსი რა ქონდა, სავალუტო რესურსი, წიაღისეული, გაყიდვა და ასე შემდეგ და მივიდნენ სადამდე. 65 წლიდან 75 წლამდე ფაქტობრივად საბჭოთა კავშირმა უზრუნველყო ის, რომ საბჭოთა კავშირებში არ არსებობდა ბიოლოგიური არსებობის საფრთხე. აი ეს იყო მისი მიღწევა. ადამიანს საბჭოთა კავშირის დროს ის რომ მოგდებოდა შიმშილით, უკვე ამის საფრთხე 30-იან წლებში ჰქონდა, ომის პერიოდში ჰქონდა, მაგრამ უკვე 60-იანი წლების მეორე ნახევრიდან და 70-იანი წლებიდან უკვე აღარ ჰქონდა. შემდეგ მიღწეული იქნა ისეთი შედეგები, როგორიცაა მაგალითად უმუშევრობა არ არსებობდა. იმიტომ იდეოლოგია იყო ასეთი, რომ საბჭოთა კავშირი არის მშრომელთა სახელმწიფო. უმუშევრობა არ არსებობდა, ამას ყველაფერს მისი ახსნა აქვს. განათლება, ჯანდაცვა და ასე შემდეგ იყო უფასო. და ემატებოდა ყველა სფერ ამას, იყო უზარმაზარი დეფიციტი სამომხმარებლო საგნების. ანუ ადამიანს რომ ეყიდა ავტომობილი,
ან შრომის გმირი უნდა ყოფილიყო, ან 10 წელი რიქში უნდა მდგარიყო, რომ ტელეფონი დაედგა, შეიძლება მთელი ცხოვრება ეცხოვრა თბილისში და ტელეფონი არ მიიღო. წარმოიშვა დეფიციტი ასეთი მოხმარების საგნების, მაგრამ ხელფასს ყველა თუ მუშაობდა ეგეთი საკითხები როგორ დგებოდა? ხო, ხელფასს, იმიტომ რომ ხელფასს ხომ იღებდა, ამ ხელფასს ინახავდა და ყველას წარმოეშვა შთაბეჭდილება, რომ აქვს ფული, მაგრამ არ აქვს საქონელი. აი ამ დეფიციტურმა ეკონომიკამ, მაგალითად მარბოროს თუ კი ვინმე ჩამოიტანდა, ცარიელ კოლოს დადებდნენ ბუხრის თავზე, როგორც ასეთ ნიუტს გამოსაჩენს. ან კოკა-კოლა, ან პეფსი-კოლა, საღეჭი, რეზინი, ეს ისეთი მატერიალური ნივთები, ჯინსები, ვაიკები, რა ვიცი, რაღაცა ისეთი. მაგრამ ამას ემატებოდა ისეთი სულიერი საზრდოს და უცოდ ინტერესების მიხედვით დიფერენცირებულად, ეს იქნებოდა მუსიკა, მხატვრობა, ლიტერატურა, ლიტერატურა მათ შორის უკვე შიგნითა წარმოებული ლიტერატურის დიფერენცირებაც მოხდა და აი 70-იანი წლების დასაწყისში საბჭოთა ადამიანს უკვე ფიზიკური არსებობის პრობლემა არ ჰქონდა და აი მაშინ გაჩნდა ყველაზე დიდი სულიერი მოთხოვნილება, სულიერი პროტესტი. ჩემი წარმოდგენით მას ადამიანებს გაუჩნდათ ფიქრის საშუალება, იმიტომ მათ გასტრონომიული პრობლემა არ ჰქონდა. იქნებ დრო გავიდა სტალინური რეპრესიებიდან და ცოტა მიავიწყდათ რასაშიში იყო სისტემასთან ესეთი საუბარი. Sakme imanishia, rom me minds pikrop, rom es impulsevi tviton sistemidan modioda. Es impulsevi modioda tviton im adamianebidan, vits iqo im drois elita daushvat. Raikomis divani, cegas divani, ministri, isini iqven ragatsnaerat aseti gaorebuli pirebi, erti titkos tamashobnen partiulobanas, imito zveli bolshevizmis ai aseti gageba uke amovarnili iqo. ანუ ის რაც 30-იანი წლების ერთი ჩექმით ბელადი ხო, მთელი ცხოვრება ერთი შინელით გარდაიცვალა, მეტი არ ჰქონდა. ეს უკვე წაში იყო გაჩენილი ასეთი კონფორმიზმის ელემენტები იყო გაჩენილი. უკვე აკრძალული ლიტერატურაც თავისუფალ ჩემი სტუდენტობის დროს უკვე თლად ისე თავისუფალი არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვისაც ინტერესი ჰქონდა იმის წაკითხვა შეიძლებოდა. დაიწყო ადამიანებმა ფიქრმა და ამ ფიქრმა ძირითადად წაიყვანა ადამიანები იქეთკენ, რომ ყოფილიყო თავისუფალი საზოგადოება. პიროვნების თავისუფლება დადგა თავის ადგილზე. ადამიანებს მობეზრდათ დაუშვათ ლიდერები, რომლებიც ვერ საუბრობენ. ჩვენი პოეტების ზოგიერთი ლექსი ეხლა დღეს რო წაიკითხოს, მაგრამ უხლად მაჭავარიანეს რაღაცა რამოდენიმე მოხუცი, რომელიც ქვეყანას მართავს, ხო? აი ასეთი შინაარსის ლექსი ანგრევდა იმ დროინდელ საზოგადოებრივას. ან და ბატონი საბჭოთა ბელადებზე იყო საუბარი. ხო, ხა და ბატონი კაკო ბაქრაძის ლექციები, ხო? რომელიც იყო პარალელები, ხო, ცხოვრების. ეს არ იყო დაუშვათ ისეთი ან რომელიღაცა სპექტაკლი, რომელიღაცა გამონათქვამი. ანუ საზოგადოება მზად იყო აზროვნებდა ეგრეთ წოდებული სამზარეულოს კლუბები და საუბრები იყო გათავისუფლებული, ამას ხელს უწყობდა ესეთი მატერიალური შესაძლებლობაც. და გაჩნდა ესეთი პიროვნული თავისუფლების მოთხოვნა, პიროვნული თავისუფლების მოთხოვნა. ამას ჰქონდა ასეთი კონტექსტი და ამ პიროვნებათა თავისუფლების მოთხოვნა ძირითადად მოდიოდა დისიდენტური აზრისაგან. ეს იყო ძირითადი ტალღა დისიდენტური, ნუ დაწყებული 60-იანის და ეგლეთ წოდებული ოტეპელ რუსეთში 60-იან ხრუშოვის პერიოდი და შემდეგ მთლიანად და მერე საქართველოსშიც ეს დისიდენტური მოძრაობა უკვე ასეთი საკმაოდ პოპულარული იყო მასებში, სტუდენტებში და ყველა ფენაში რა. აი თქვენ თვალით ანახული დის ქართული დისიდენტური მოძრაობა მაინტერესებს. ხო, ქართული დის თქვენი ყურადღების ობიექტები როდის გახდნენ და როგორ ვითარდებოდნენ თქვენი თვალით? მე ეხლა არის როგორი სიტუაციაში ვარ, იცით? აი როგორც ბავშვობა ხომ არ გახსოვს 3 წლის, 4 წლის, მაგრამ გიყვებია რაღაცებსთან და ტრიალებს მშობლებთან და იმდენჯერ მოგიყვებია ზოგიერთ ეპიზოდს, მე შემდეგ გონია რომ შენ გახსოვს. თუმცა მე მინდა ვთქვა რომ ჩემი დაკვირვებით, როცა მე შემეძლო, უკვე მე სტუდენტი გავხდი 70-იანი წლების დასაწყისში და მაშინ უკვე ეს საკმაოდ ძლიერი იყო სტუდენტური მოძრაობა. აი თავისუფლებისათვის ვისწრაფებ. რასში გამოიხატებოდა სიძლიერე? ეს იყო ეგრეთ წოდებული აკრძალული ლიტერატურის კითხვა, მე ვამბობ, აი საყოველთაოდ დავუშვათ ისეთი გავრცელებული თემა მაგალითად
ეხლა რო ვინმეს უთხრა რომ პასტერნაკის დოქტორ ჟივაგო შეიძლება თურმე იყოს აკრძალული ხო? ან და ბულგაკოვის საბაჩიე სერცე. ხო, რომ ეს იყოს აკრძალული დღეს მე მგონი მაინკაფი შეიძლება რუსთაველიც გაიარო და იყიდო ხო? ან და მე რუსთაველს ვარ ნაყინდა. ხო, ან თუმცა სული სტარგმანი არ გეკნებათ, მაგრამ იმიტომ რომ თუმცა არ გამოვიდა ქართულად, არც რუსულად. Да, ан даушват Рубакидзис нашумები, ხო? მე არაფერს არ ვამბობ იქ ბელაძე და მუსოლინზე და ჰიტლერზე. Убралот ისეთი არის. Да, ანუ თქვენ ამბობთ, რომ აი ასეთი დისიდენტები არცელებდა ამიტომ. Ара დისიდენტები, ეს იყო მასობრივი, უკვე იყო მასობრივი თემა იყო ეს სტუდენტებში. დისიდენტობა რას ნიშნავდა იმ პერიოდში? რა იყო აკრძალული ისეთი ასეთი დისიდენტობა ჭირდებოდა? დისიდენტობა ამ თემას ამ ასეთი თავისუფლების მოყარეობის გარდა დისიდენტობა ეს იყო სისტემის უარყოფა უფრო. და აი ეს თავისუფლების მოთხოვნა მე რასაც ვამბობ, არ გულისხმობდა ყოველთვის პროტესტს რომ სისტემა დავანგრიოთ. უფრო იყო სისტემა შევცვალოთ, ეს სისტემა ჩვენ არ გვაწყობს. მაგალითად, ჩემს თაობაში მე არ ვიყავი დისიდენტი, ასეთი რაღაცა ისეთი ვიყავი ჩეულებრივი სტუდენტი, მაგრამ მქონდა ჩვენ გამოკვეთილი პროტესტი რუსიფიკაციის წინააღმდეგ. აი მაგალითად თბილისში ну, ახლა ცენტრალურ ქუჩებში, თეატრებში, ბევრ ოჯახებში რუსული ენა იყო ესეთი საყოფაცხოვრებო ენა და ზოგჯერ დომინანტის რაღაცა წრეში მოხდებოდი. საქართველოს ხელისუფლება იმდროინდელი რუსულ ენაზე აწარმოებდა სხდომებს, საქმის წარმოება რუსულად იყო და ჩვენი ახლა პატრიოტული მომენტი უფრო ჭარბობდა იმდონეზე, რომ ჩვენ ვამბობდით, ზოგჯერ ვიკრიბებოდით, ვიღაცები ფიცდებდით, რომ შვილს არ წავიყვან რუსულ სკოლაში, არ ვასწავლით რუსულ სკოლაში არ წავიყვანთ, არ ვისაუბრეთ რუსულ ენაზე. აი ასეთი მომენტები და ეს გარემო თვითონ კონტექსტი იყო და ამას აქ ახლა ეწერებოდა და უშუალოდ დიდი თანავარსლობები როგორც იყო და უშუალოდ იქ კოსტავა გამსახურდია, ხო? ეს ძალიან ადრეულ პერიოდში. შემდეგ წერეთელის თემები და უშუალოდ მისი ნატოს თემები, ხო, ეს რა იყო ის საქმე, რომელიც ამოვარდნილიო. დასამახსოვრო რითაც მაგალითად თქვენი აზრით რა იყო ყველაზე ეფექტური იარაღი, რომელიც იმ პერიოდის დისტანტ მოძრაობას ჰქონდა და რითაც ხალხთან კომუნიკაცია. ეს იყო თავგანწირვა. მათი თავგანწირვა და თანაც ისეთი, რომ საბჭოთა კავშირი რომ დაიშლებოდა, მე მგონი ამის წმენა მე არ ყოველ შემთხვევაში მე ეკონომიკის ნაწილში რისიჯეროდა. მე არ შეხვედი, არ შეხვედი. არა, ეკონომიკის ნაწილში, ეხლა თუ დავყავთ ასე, იყო ერთი ადამიანები დისიდენტური, რომელიც თავისუფლებაზე ფიქრობდნენ. ზოგადად იმ 80-იანი წლების სამხრეთ პოლიტიკოსებს ეკონომიკაში რისიჯეროდა. ეს მაინტერესებს. ეკონომიკამდე თითქმის არ ჩადიოდნენ. მათ ჰქონდათ თავარი თემა იყო და საქართველოს როგორ ჩამოყვა. დისიდენტები ძირითადად იყო ეს თავისუფლება და საბჭოთა კავშირის სისტემის დაშლის თემა. და შემდეგ ეს ადიოდა მაღალ რეესში უკვე საქართველოსში, მე არ ვამბობ რუსებთან, ეს იყო საბჭოთა სისტემის დაშლა. რუსული დისიდენტური მოძრაობის და ეს ერთიანსიცხეს ბალტიისპირეთში და უკვე საქართველოში და საქართველოს და ბალტიისპირეთის დისიდენტური მოძრაობა იყო პირველი რიგების ამ ნაციონალურ რესპუბლიკებს შორის, მიდიოდა შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნად. აი ეს საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნა ძალიან უნისონში იყო მთელი საზოგადოების პატრიოტულ გამოხატულ თუ შინაგან წყობასთან. აი ეს იყო მთავარი მუხტი, რაც მე შემიძლია ეხლა მოვიტანო ასეთი ემოციური. აი მაშინ სხვანაირად დაგისვა შეკითხვა, რომ ზუსტად გავიგო რაც მაინტერესებს. აი წარმოიდგინეთ, მე მაინტერესებს ის ეკონომიკური ხედვები, რომლებიც იმ პერიოდში ზოგადად შეიძლება მაგალითად პირველთა ზვიად გამსახურდი არ იყო ეკონომისტი და მას ეკონომიკური ხედვა პირადად არ ქონოდა, მაგრამ მის პარტიას ამ პერიოდის პოლიტიკურ ძალებს ეკონომიკაში რა ქონდათ დეკლარირებული? და თუ იყო მაგალითად აი რამე ახალი სიტუაცია საბჭოთა ეკონომიკური სკოლებიდან? ეხლა სამწუხაროდ ჩვენს სამწუხაროდ დაწყებული მაშინდელი პერიოდიდან და დღემდე საქართველოსი პოლიტიკური სპექტრი ასეთ კონცეპტუალურ და იდეოლოგიურ თემაზე არ მუშაობს, მათ შორის არც ეკონომიკაზე და ჩამოყალიბებული თქვენ ვერ მაჩვენებთ, მე ეხლა კარგი ამას რო უსვამთ ხალხს, ლიდერებს, რომლებიც წერენ რა უნდათ.
ჩვენ ვართ ეგეთები. ხო. ამოფიშია ეგეთი ხალხი. ო თქვენთან მე კრიტიკული იმას სხვა ოფისში მოგართმევთ იმას ნაშრომებს. იმიტომ ძალიან კარგია რო ფიქრობთ. იმიტომ თქვენ რო ფიქრობთ არგუმენტებით კამათი უნდა იყოს. ხო, აი ამიტომ მაინტერესებს იმ პერიოდში რას ფიქრობდნენ დაახლოებით იმ პერიოდში თავარი იდეა იყო პოლიტიკური თავისუფლება. თავარი იყო პოლიტიკური თემა. უფრო მეტიც საქართველოს შიგნით საბჭოთა კავშირის დასუსტებისათვისაც კი იყო ეკონომიკური ეკონომიკაზე ზეწოლა. პოლიტიკას ეკონომიკას იყენებდნენ პოლიტიკური მიზნით. ანუ პოლიტიზირებული იყო ეკონომიკა. ეკონომიკაზე ფიქრი არ მიდიოდა. და დაიწყო სწორედ ამის გამო ერთ დავამთავრებ იმას თავში რო თქვი რომ იყო პიროვნებებზე რომელიც მიდიოდა საქართველოს დამოუკიდებლობის ფიგურზე და ეს იყო მთავარი. მეორე იყო საბჭოთა კავშირის სისტემის დაშლაზე და მესამე იყო ანტიკომუნისტური. იქ სადაც საუბარი იყო საბჭოთა კავშირის დაშლაზე პიროვნებებზე და ანტიკომუნისტურზე, ეს იყო ცივი ომის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც დასავლეთის უჭერდა მხარს. ამიტომ დისიდენტული მოძრაობა ჩვენი ფიქრი, ანუ შინაგანი ჩვენ მაინც გამოვდიოდით, რომ ხელს უწყობდა ყველა ადამიანი, დაწყებული პარტიული ნომენკლატურით, დამთავრებული დისიდენტით, ყველა ხელს უწყობდა ამ ცივ ომში დასავლეთის გამარჯვებას ხელს. თუმცა ფაქტი, როდესაც დადგა და ფაქტი დადგა საბჭოთა კავშირის დაშლას, ეხლა ის დაშალეს ეს ქართველა დისიდენტებმა თუ ბალტიისპირელებმა და ასე ამის აწონა დაწონა არ შეიძლება და არც უარყოფა არ შეიძლება. და უზარმაზარი როლი შეასრულა დისიდენტურმა მოძრაობამ. მათ შორის საქართველოს მოვლენებმა. ეს 14 აპრილი დაწყებული, 9 აპრილით დამთავრებული თუ ბალტიისპირეთის მოვლენებმა. მაგრამ საბჭოთა კავშირის დაშლის მთავარი მუხტი დასრულდა, რა თქმა უნდა, ბელოვესკის ხელშეკრულებით, როდესაც გამოაცხადა სამმა დიდმა დამფუძნებელმა, რუსეთმა, ბელორუსმა და უკრაინამ გამოაცხადეს საბჭოთა კავშირის დაშლა. შეგიძლიათ საბჭოთა კავშირის დაშლის გავლენა მანახოთ საქართველოს ეკონომიკაზე? რა იყო და დაშლამ რა გამოიწვია და რატო გამოიწვია? საბჭოთა კავშირის დაშლა, ეს არის ცოცხალ სხეულს რომ ერთი ნაწილი მოაჭრათ და დადოთ ცალკე და დაელოდოთ შემდეგ როგორ წარმოიშვება მისგან ახალი სხეული. ხო, ხო შესაძლებელია გენეტიკურად. აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველო იყო ცოცხალ ეკონომიკურ ორგანიზმზე ჩამოჭრილი პატარა ნაჭერი. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ეკონომიკა იყო ერთიანი სისტემა და ყველა ეკონომიკური ძარფი, რაც კი არსებობდა საქართველოში, მიბმული იყო სხვადასხვა და სპეციალურად საბჭოთა კავშირის დროს კეთდებოდა ეგრეთ წოდებული შრომის საერთაშორისო დანაწილება, შრომის საკავშირო დანაწილება, სპეციალიზაცია და ასე შემდეგ, როდესაც ერთი ქარხანა იყო თბილისში, მის მიერ ნაწარმოები დეტალი ჭირდებოდა ქარხანას ქუჩის მეორე მხარეს, მაგრამ ეს დეტალი იგზავნებოდა და უშუალო ციმბირში, ხოლო ციმბირში ქუჩის მეორე მხარეს რომ ამზადებდა დეტალს, ის იგზავნებოდა თბილისში მეორე მხარეს. ანუ ჩვენთან მაგალითად, ახლა კონკრეტულად რო ვთქვა, მაგალითად იყო განვითარებული სუბუქი ბრეწველობა. სუბუქი ბრეწველობა, მათ შორის ბამბის, დარტვის, აბრეშუმის და ასე შემდეგ, რომელიც არც ერთი ნედეული, ნუ ძირითადი მასა შემოდიოდა ყველაფერ სხვა რესპუბლიკებიდან. ჩვენთან იყო განვითარებული მაგალითად მანქანათმშენებლო მეტალურგია, ხო? მეტალურგიის რკინის მადანი და სხვა შემოდიოდა სხვა რესპუბლიკებიდან. ჩვენთან იყო განვითარებული ჩამშენებლობა, რომელიც ყველა მაკომპლექტებში შემოდიოდა ცალკე რესპუბლიკა. იყო ელექტროგამომთვლელი მანქანების წარმოება, რომელიც იყო რომელიღაცის დეტალის სადღაც. იყო ქუთაისის საავტომობილო ქარხანა, რომელსაც ნორმალური ავტომობილი არასდროს არ გამოუშვია. მაგრამ იყო ჩაწერილი რაღაცა იმ სისტემაში, რომელიც აწოდებდა თავარს ბლოკი, რასაც ჰქვია, ანუ მოტორი, რასაც ჰქვია, ძრავი, რასაც ჰქვია, აწოდებდა სხვა მომწოდებელი. იყო ფოთის გემშემკეთებელი და კატარღების წარმოება, ხო? მისი მაკომპლექტებელი, თვითვინავის მშენებლობა, ანუ ყველა დეტალები, რაც იყო, ეს იყო ისე გადაჯაჭული, რომ ერთ დღეს ყველაფერი გაჩერდა პოლიტიკის გამო. ანუ ეს არ იყო თვითონ საბჭოთა კავშირში და საქართველოშიც განსაკუთრებით, ეს იყო პოლიტიკური კრიზისის გამო გამოწვეული ეკონომიკური კრიზისი.
Anu ekonomikisatvis mistvis ana ara buda iqo gasaketebeli ro sva nairat momxdariqo da magalitsat tken rogor mogetsonebodat ro momxdariqo ara sheizleboda mag periodchi gaketebuliqo ara sakme ak aris erti ram ak sheizleboda rogorts amboben sheizleba ragatsa zalyan ertsuloonebit bevri fikri da ase shemdeg sheizleboda vardnis miqenebuli simagle shegvemtsirebina თორემ ვარდნის შეჩერება ეს შეუძლებელი იყო ეს არ წლებოდა საქართველოს დონეზე საბჭოთა კავშირის პოლიტიკური კოლაფსის შემდეგ ეკონომიკური კოლაფსი იყო გარდაუვალი თუმცა ახლა ჩვენ შეგვიძლია რადგან გენეტიკური წარმონაქმნი ყველა რესპუბლიკას ჰქონდა ერთი და იგივე შეგვიძლია ვთქვათ რომ თუ ის დაეცა დაუშვათ ყაზახეთში 30%-ით და საქართველოში დაეცა 50%-ით აი ის 20% შეიძლება საქართველოში არ მომხდარიყო იმ რაღაცა პირობების შემთხვევაში. აი ასე შეგვიძლია თქვათ ზოგადად. თუმცა ეხლა ჩვენთან იყო ისეთი გამართულებელი ფაქტორები, რაც იყო ეს დაუშვათ სამაჩაბლოს თემა, აფხაზეთის თემა, ანუ რუსეთის თვითონ დამოკიდებულება დაუშვათ საქართველოსთან, ხო? შიდა თემები, რა თქმა უნდა, ამან გაართულა ეს ვარდნა და შექმნა კრიზისის უფრო ღრმა ფორმები მოხდა. იყო დაუშვათ დაგვიანება რეფორმებში. რეფორმებში ჩვენ დავიგვიანეთ და დღესაც რეფორმები არ დაგვისრულებია ბევრ თემას. აი 92 წელს 92 მინისტრი გახდით. ქვეყნის ეკონომიკის მინისტრი. ქვეყნის ეკონომიკა რა სიტუაციაში იყო და მაშინ რისი გჯეროდათ რა უნდა ყოფილიყო სწორი ნაბიჯებით? რა გადაიდგა სწორი ნაბიჯებიდან და რა ვერ გადაიდგა? ეხლა 92 წელი ეს იყო სახელისუფლებო გადატრიალების შემდეგი წელი. ანუ თუ კი რაიმე პოლიტიკურად გასართულებელი და გასაფუჭებელი იყო, გაფუჭებული იყო უკვე ყველაფერი. ანუ საზოგადოებაში ეს ერთი. მეორე, საზოგადოებაში იყო ისეთი შექმნილი, რომ საზოგადოება იყო გახლეჩილი ამ პოლიტიკურ ნიადაგზე. უკვე როგორ ხელისუფლებაში ნამყოფი ადამიანები და ხელისუფლებაში მოსული ადამიანები. ეს არის თანაც ეს არ არის არჩევნების გზით. ანუ პოლიტიკურად იყო ძალიან სწავე სპექტრი. ეს არ იყო ეკონომიკის პერიოდი. თუმცა რეფორმები მაგდროს დაიწყო. თუმცა იყო იქ საინტერესო მომენტი ის, რომ ამ დროისათვის არავის ეკონომიკისათვის არ ეცალა ზოგადად გარდა ესეთი შემთხვევებისა არ ეცალა და მოხდა ისე, რომ პირველი თავრობა სიგუასი უბრალოდ სიგუას მეორე თავრობა ერთი გამსახურდიას დროს და შემდეგ უკვე შევარდნაძის დროს სიგუას მეორე თავრობაში დაკომპლექტება მოხდა პოლიტიკური პარტიების ინტერესების გათვალისწინებით. იმიტომ რაღაცა კონსენსუსი რაღაცას უნდა დაფუძნებოდა და კიდევ ერთი და უშუალოდ პრეზიდენტი გამსახურდია და მისი მომხრეები კიდევ აქ მეორე ჯგუფის წარმოშობა დაპირისპირების ამას მოერიდნენ და ასეთი განლაგებით პირველ მთავრობაში ჩამოყალიბდა ვიცე-პრემიერად გუცირიძე, ფინანსთა მინისტრი, კონტროლის პალატის თავმჯდომარე სილაგაძე, ფინანსთა მინისტრი პოპიაშვილი და შეიქმნა ისეთი მეორე ეშელონებში დაუშვათ ისეთი ადამიანთა და ჯგუფი, რომელთაც შეეძლოთ აი ესეთი ესარგებლათ ამ მომენტი და განეხორციელებინათ რამოდენიმე რეფორმა. მე მინდა სოფლის მეურნეობაში დაუშვათ იქ პარტიული ნიშნითაც იყო კოგუაშვილი და რა რეფორმები იყო ეს ასე თქვენ? ეს იყო ისეთი მნიშვნელოვანი ძირეული ჯერტის თავარი. ეს იყო მიწის რეფორმა იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. ანუ მითი კერძო საკუთრების არ დაბრუნების და სახელმწიფო საკუთრების ტოტალური ბატონობის მითი დაინგრა მაშინ. ეს იყო მიწების, ბინების უპირობო დარიგება საკუთრებაში. ნუ მას ახლა ეკონომიკური რაღაცა შედეგები მისი მინუსები აქვს, მაგრამ შემდეგ ეს იყო ფასების განთავისუფლება. ფასების განთავისუფლება ეს არის უზარმაზარი მექანიზმი, სრულიად ახალი მექანიზმი,
დადგენილი ფასების ნაცვლად ფასების ჩამოყალიბების შემოება. Შემდეგ ეს იყო ისეთი თემები, რომლებიც ახლა სამწუხაროდ არ საუბრობენ. Ჩვენ ეკონომიკა, საბჭოთა ეკონომიკა საუბრობდა სხვა ენაზე. Ვიდრე უცხოეთის ეკონომიკა, დასავლეთის ეკონომიკა, კაპიტალისტური ეკონომიკა. Მაგალითად, საჭირო იყო სტატისტიკის რეფორმა. Შენ ვერ შეადარებდი, შეიძლება დაუშვათ შეადაროთ ჩვენი წონა თუ მე ვიწონები დაუშვათ ვაშლებით და თქვენი წონებით გირჩებით. Ხო, როგორ უნდა შეადარო? გავიგოთ, ხო, ამისათვის ან ვაშლი, ხო, რამდენ ვაშს უდრის ერთი გირჩი ან პირიქით, ხო? Ამიტომ ეს იყო სტატისტიკა მოსაყვანი, ეს იყო მარქსისტულ თეორიაზე დაფუძნებული, მაგალითად ითვლებოდა რომ არტისტი მომსახურება არ ქნის ღირებულებას, მას ფასი არ აქვს. Საბჭოთა ყველაზე მეტ ფასს ხო უხდიდით საბჭოთა კულტურის მუშაკებს, როგორ ახანდათ ფასს? ხო, სხვანაირი ფასი. ეს სხვა, ეს არის ხელფასის თემა, მაგრამ თვითონ არ ქნის ღირებულებას. Ანავით მე ვქნი ღირებულებას მარტო მუშა და გლეხი და მე დანარჩენი ინაწილებს. Ამიტომ მუშა და გლეხი წამყვანი კლასები ვართ, ხოლო დანარჩენი ხართ მოსამსახურე, შვალედებული ფენა. შესაქმნელი იყო ახალი ბუღალტერია. Ანუ ის რაც არ ჩანს ზედაპირზე. ის როც წარმოება ჩვენ სხვა ენაზე უნდა დაგვეწყოს საუბარი, აი ეს გარდაქმნები მიდიოდა მაშინ. დავიწყეთ სხვა ენაზე საუბარი. ეხლა ფასებს მაინც მინდა დაუბრუნდე. ფასებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ის კი არ არის, რომ დაუშვათ გათავისუფთა ფასი. ეს არის მექანიზმი, რომელიც წარმოშობს ამავე დროს კონკურენციას. ესე ვისაც და კიდევ ერთი. ეს არის სახელმწიფო ვაჭრობის მონოპოლიის მოშლა. სახელმწიფო ვაჭრობა, მაგალითად საგარეო ვაჭრობა იყო სახელმწიფოს მონოპოლია. საგარეო ვაჭრობის გათავისუფლება, ესეც უზარმაზარი რეფორმა იყო, რომელსაც შეეძლო ნებისმიერ შეზღუდულ რომელიმე საწარმოს, ну, საწარმოების შემდეგ წარმოებში, საწარმოებთან სახეობის დაფუძნება. Ვინ, ანუ ეს რეფორმები მე გამიგიაო, რომ მათი დინაწილი, მაგალითად საკუთრების რეფორმა, ბოლომდე არ მისულა. სხვა რეფორმებიც აი რაღაც თვალსაზრისით, რაღაცა დრომდე მუშაობდა, მერე ჩერდებოდა. ბოლომდე არ მისულა რაც გულისხმობს. აი მაგალითად ჩვენ პრივატიზაციის შედეგად ქვეყნის ქონების, ანუ რა უძრავი ქონება, საერთოდ ქონება გააჩნდა სახელმწიფოს, იმისი დაახლოებით 20% გვაქვს ახლა გასხვისებული, ახლაც. ეს 90-იან წლებში დაიწყო, მე რაღაც პერიოდში კულმინაციას მიაღწია, მაგრამ და ახლაც მიმდინარეობს, მაგრამ მხოლოდ 20%-ია. რა უშლიდა ხელს მაშინ, მაგალითად ეს რეფორმა უფრო აქტიურად განხორციელებულიყო და ვთქვათ არა 20, დღეს 80% ყოფილიყო კერძო საკუთრება. ეხლა რეფორმის მთავარი იდეა ის კი არა, რამდენი გაიყიდა საკუთრების. რამდენი განკერძოვდა? ხო, არა აქვს მაგას მნიშვნელობა. მთავარი არის აქ როგორც ადამიანის უფლება იყო აღსადგენი, ასევე იყო საკუთრების უფლება აღსადგენი. საბჭოთა კავშირის ჩარჩოებში არ არსებობდა საკუთრების უფლება როგორც ასეთი. ის რაც თქვენ გაგაჩნდათ დაუშვათ, იმას ეწოდებოდა პირადი მოხმარების ნივთები. ის რაც ნაკვეთი სოფელში ქონდა და სახლი, პირადი დამხმარე მეურნეობა. კერძო საკუთრება ცნება არ არსებობდა, კატეგორია არ არსებობდა. ამიტომ საკუთრების უფლება იყო აღსადგენი და თავარი რეფორმა სწორედ ის არის, რომ აღდგა საკუთრების უფლება. ყველა საკუთრებას აქვს თანაბარი უფლება. მაგას ეს ეხო ნეგატიური უფლება, მაგას აღდგენა კანონში ჩაწერაულია და საკმარისი იქნებოდა. არა, სადა ამ სამბძოლო იყო ეს, ეს არ იყო ასეთი მარტივი. და ეს დაფიქსირდა შემდეგ კონსტიტუციაში, რომ საკუთრების უფლება, ხოლო თქვენ ეხლა ის არავინ არ ამბობს იმას, თქვენ თუ გინდა დღეს ჩამოვაყალიბოთ კოლმეურნეობა. თქვენი მიწის ნაკვეთები გააერთიანდა. არა, პირდაპირ კომუნა ჩამოვაყალიბეთ კიბუცის შექმნით, მაგრამ საკუთარი მიწით. თქვენ არავინ არ გავალეთ. დღეს ყველა საკუთრებას აქვს თანაბარი უფლება. დღეს არ არის. თანაც ერთი კიდევ არის ასეთ მნიშვნელოვანი. ის რომ საკუთრება გახდება კერძო, რაღაცა გახდება საწარმო კერძო და გახდება მომგებიანი, ეს არის არასწორი ეკონომიკური ეს. თუმცა აი თქვენ შემეკითხეთ პოლიტიკოსები როგორ ფიქრობდნენ? პოლიტიკოსები ასე ფიქრობდნენ. თუ გახდება კერძო, ვინ ებრძოდა საკუთრების იდეას? ანუ რა რისი ჯეროდათ იმ ხალხს, რომელიც თქვენ ამბობთ, რომ საბრძოლო იყო, მე გეთანხმებით, საბრძოლო იქნებოდა, ცხადია. საკუთრების უფლება სულ აქვს, ეს პრობლემა. ვინ ებრძოდა მაშინ მაგალითად ასეთ რეფორმებს? ეხლა როგორ აიცით? სისტემა აქვს ინერცია. სისტემა დაფუძნებულია კანონებზე. მაგალითად ბიუჯეტის კანონები, ბიუჯეტი, საბიუჯეტო სისტემა.
თითქმის აგერ 96 წლამდე საბჭოთა კავშირის სისტემით ზოგიერთი კანონი დღესაცაა შემორჩენილი საბჭოთა კავშირის კანონმდებლობა ვერიტას ვაკუუმს. ამიტომ ერთვის სისტემა, ერთვის კანონმდებლობა, ან და ვაკუუმი. Შენ რომ მიადგები ვაკუუმია. აი მაგალითად დღესაც ხო, ჩვენ გვაქვს უზარმაზარი ვაკუუმები. Მაგალითად პრეზიდენტმა იყიდა ჭაღი. გადაიხადა ამდენი. ხო? Ай, როი კითხოთ, როგორ გადაიხადა ამდენი? Რამდენი უნდა გადაიხადა? Адекватობის ფარგლებში. Არა, არა გვაქვს კანონი. Ჩვენ არა გვაქვს კანონი შეფასებლობითი საქმიანობის შესახებ. Და არა გვაქვს. Ხომ ახლა 2 მილიონიან ჭარს ხარ და მაგას არა მნიშვნელობა არ აქვს ამდენი. Აი, იდეაზია მთავარი. საზღვარზე ვიღაცამ ჩამოართვა ვიღაცას ნივთი. Და ის მოაქციეთ სახელმწიფო საკუთრებაში, ხო? Რამდენად უნდა შეფასდეს? Ანუ დღესაც გვაქვს ვაკუუმები. Ანუ ის შეფასდება კარგად თუ ცუდად? ძალიან ძნელია. ჩვენ 97 წლამდე არ ქონდა ხაზინა. შესაბამისად, ფული შემოდიოდა, გადიოდა. ხაზინა არ გაქვს, ხაზინის ქურდიც არ ყავს. როგორც კი შემოვიღეთ ხაზინა, იმ ცუდად გაჩნდა ხაზინის ქურდი. ხაზინაზე გამახსენდა კუპონზე მინდა კითხოთ. კუპონს რა დაემართა თქვენი აზრით? აი თქვენს თვალწინ ჩაიარა კუპონმა ფაქტობრივად. ანუ წარმოადგენთ კუპონის ისტორია რატო დაემართა ის რაც დაემართა? Та შეიძლება და თუ რა სხვანაირად მოختارიყო. Купонს რა დაებართა, მე ვიტყვი რომ საქმე იმაშია რომ მთელი აფხაზეთის სამხედრო ოპერაციები ჩაატარა купонმა. მთელი ის პერიოდი ჩაატარა купонმა ისე რომ საქართველოს საგარეო ვალი არ აუღია არც საშინაო. ეს გააკეთეთ მოსახლეობას. ეს გააკეთა купонმა. არა, თქვენ რომ მეკითხეთ, რა გააკეთა купонმა, ხო? купонმა ეს შეძლო. რომ არ ყოფილიყო купоნი, ეს შეუძლებელი იქნებოდ. და купоნი თანაც ერთია ახლა. რატო დაემართა მაშინ ის კატასტროფა? მოდი ესე ვთქვათ. არა, კატასტროფა, იმიტომ რომ ახლა ფული რა არის? ფული რა არის? ფული არის ფულს ფული არის მთვარე. როგორც მთვარეს მისი შუქი ხო არ აქვს, მისი შუქის წყარო. ანათებს იმას, რაც აქვს ზეს, ხო? მზისგან რა შუქიც მოდის, იმ შუქს გამოანათებს. ფულიც ასევია, მის უკან დგას ეკონომიკა. რა ეკონომიკაც იდგა, იმ ეკონომიკას გამოანათებდა. მის უკან იდგა დანგრეული ეკონომიკა, რაც უფრო ინგრეოდა, ანათებდა, თანაც ამას ემატებოდა ჩვენი არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა ყოველთვის. ჩვენ ჯერ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა საქართველოს არ ქონია დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე. აი აქ მოსვლამდე, არ ვიცი ახლა რო გავალ, შეიძლება რაღაცა შეიცვალოს. როგორია ეგ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა? როგორია ეგ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა? სწორი ეკონომიკური პოლიტიკა არის მეცნიერებაზე ერთი, მეორე კარგ მსოფლიო პრაქტიკაზე, მეორე და მესამე საკუთარ გამოცდილებაზე დაფუძნებული ეკონომიკა და მე თქვენ გადაცემაში იმიტომ ვარ დიდი სიამოვნებით რომ თქვენ ფიქრობთ იმაზე ალბათ რომ ჩვენ ამ გადაცემებმა უნდა მოგცეს გაკვეთილები ანუ ჩვენი საკუთარი გამოცდილება 30 წლის გამოცდილება არ უნდა დაიკარგოს უარყოფითი გამოცდილებაც პლუსია ჩვენთან აი ეს სამი კომპონენტი თუ არ გამოიყენება შესაბამისად შენ ვერ მიიღებს სწორ პოლიტიკას და ჩვენთან მე კიდევ და ერთი რომ ეკონომიკა უნდა გათავისუფლდეს პოლიტიკისაგან, უნდა დაექვემდებარებოს მიზნის შეწონილებას. იმიტომ რომ ეფექტიანობას, მის მომგებიანობას და ჩვენთან პოლიტიკისგან გათავისუფლებაში რა ზღულებს ხოთ, მაგრამ კანონები რომლებიც ეკონომიკას ცვლის, პოლიტიკური პროცესების შედეგად მიიღება. აქედან როგორ გათავისუფლოთ? არა, მაგალითად ასეც. თქვენ გადაწყვიტეთ რომ მე მომცეთ უფრო მეტი პენსია. მაგრამ თქვენი ეკონომიკა ამის საშუალებას არ იძლევა. ამიტომ რაშვებით? მიდიხარ და იღებთ ვალს. და მიზნით პენსიას. ახლა სწორი პოლიტიკა როგორ იქნებოდა? სწორი პოლიტიკა იქნებოდა თქვენ ან რამდენადაც გინდათ რომ გამიზარდოთ მე პენსია იმდენით შედეგიანობას გაზრდით ეკონომიკაში ეს იქნებოდა საუკეთესო ვარიანტი. ან მეორე შეამცირებდით ყველა სხვა ხარჯებს. სახელმწიფო სხვა ხარჯებს შეამცირებდით და იმ შემცირებას მიიყვანდით იმ ზომამდე რომ გაგეზარდა ჩემთვის პენსია. ერთი რაღაცა ის რაც მე მიმდინარე ხარჯებში ხარჯავ არ შეიძლება ისე სხვა.
გარდა რაღაცა კატასტროფისა თუ არ არის რაღაცა ომიანობა რაღაც არის მიმდინარე რა ეგ მიმდინარე არც არის ომიანობის შემთხვევაში ხო ფორს მაჟორის შემთხვევაში გარდა იმ შემთხვევისა შენ უნდა ისესო კაპიტალურ ხარჯებისათვის ის რაც დახარჯავ და შემდეგ მისი შედეგი მისცემს ანაზღაურების საშუალებას ამ ვალის და ჩვენ ხარჯავთ იმას რასაც უტოვებ შვილებს და დღეს ეს ბოლომდე აი ბოლოს აი მე 2020 წლის ბიუჯეტი არის აბსოლუტურად კატასტროფულად უზარმაზარი ვალის აღებით შედგენილი ბიუჯეტი შესაბამისად პოლიტიკური ნიშნით აღებული ბიუჯეტია რომლის შედეგი აი საარჩევნო წელია ნუ ახლა ჩვენთან ყოველთვის საარჩევნო წელია ასე საარჩევნო წელს ბიუჯეტს ხოლმე ისეთი ხო გასაგებია მაგრამ ეს ხომ ჩიხია ბიუჯეტის პოპულისტური ნაწილი. ეს ჩვენ ხომ მივალ ჩიხთან და ჩიხის ერთ-ერთი საფეხური ჩვენ გვექნება 2021 წელს. 2021 წელს ჩვენ თითქმის 3 მილიარდამდე ლარამდე გვექნება ვალების მომსახურების ვალის პროცენტი გადასახდელი. და ეხლა ჩვენ ვამბობთ, მე ეხლა ვუმატებ თანხა სოციალურს. ხო? იმიტომ ავიღე უნდა მოუმატო. თქვენ გყავთ ერთი შვილი, მე მყავს ხუთი შვილი. თქვენ მდიდარი კაცი ძანდები. მე ღარიბი კაცი ვარ, ხო? მე მომეცით ეხლა ისესხეთ ფული და მომეცით სოციალურ დახმარება ბავშვებზე, ხო? ეს ვალი რომ აიღე და გადახდის დრო რა დადგება. ჩემი შვილები, ხო, ხუთჯერ მეტი გადასახდელი ექნებათ ვიდრე თქვენს. ანუ ირიბად ისტორიულად მე შვილებს ვბეგრავ. ანუ მე იმის თქვა მინდა, ეკონომიკის შედეგი უნდა იყოს სოციალური. სწორი ეკონომიკური პოლიტიკა და თანაც ახლა ადრე იყო ასე იწერებოდა სოციალური ტირე ეკონომიკური პოლიტიკა. სოციალური და პოლიტიკური ერთმანეთს დაშორდა. დაშორდა, იმიტომ რომ შენ არახარ ჩაკეტილ სისტემას. რა შეცვლიდი დღევანდელ ქართულ ეკონომიკაში თქვენ რო ეკონომიკის მინისტრი იყოთ? დღევანდელ ქართულ ეკონომიკაში ჯერეთი გავხსნიდი დისკუსიას. ეკონომიკური აზრისათვის რა როგორია გამოსავალი, იმიტომ რომ პირველ რიგში რაც კი მეცნიერული პოტენციალია, რაც გამოცდილების პოტენციალი, ამას მოუყრიდი თავს, რომ ენახა და დისკუსიას გავხსნიდი ამ თემას. ვინ რას ფიქრობს? ადამიანების მონაწილეობა არის აუცილებელი პოლიტიკის შემუშავების პროცესში. ეს ერთი. მაგრამ ახლა კონკრეტულად თუ მეტყვი, მაგალითად პირველ რიგში ეს არის საბიუჯეტო სისტემა. ჩვენ ახლა ვფლანგავთ ბიუჯეტს. ჩვენი ბიუჯეტი ახლა არის ფლანგვის ბიუჯეტი, რომელიც არაფერზე არ არის მიმული. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს პროგრამული ბიუჯეტი. პროგრამა, რომელსაც აქვს მიზანი, რომელსაც აქვს სამიზნე, რომელსაც აქვს დრო, რომელსაც აქვს პასუხისმგებელი, რომელსაც აქვს ბიზნეს მიღწევის საშუალება და დრო და ჩვენ უნდა შევამოწმოთ და დავინახავთ რას ვაკეთებ. თქვენ არ ვი, მაგალითად 2020 წელი ამ საუკუნეში ხო 1 წელია, 1%-ია, ხო? ამ 2020 წელს რა უნდა გადაწყდეს საქართველოს ეკონომიკაში? არ უნდა იცოდეს? ანდა რა საფეხურია ეს იმ პრობლემის გადასაწყვეტად? და რა მეორე საკითხი, ეს არის დეცენტრალიზაციის საკითხი. ეს არის დეცენტრალიზაციის საკითხი თვითმართველობი და სოფელი არა გვაქვს. სოფელს არ აქვს იურიდიული სტატუსი. და ასეთი რამ არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში. საბჭოთა კავშირის დროს კი იყო კოლმეურნეები და საბჭოთა კავშირის საბჭოთა მეურნეები, მაგრამ მისი საზღვრები ისტორიულ სოფლის საზღვრებს არ შორდებოდა. და ბევრი საკითხი, მაგალითად საძოვარი ტყე ერქვა მას, საკოლმეურნეო ტყე ერქვა, რაღაცა ერქვა, მაგრამ მაინც თემურის საკუთრების შენარჩუნებით იყო რა ეს უსიტყვოდ. მთაში მით უმეტეს. და ის რომ საძოვარს ყიდის ეკონომიკის სამინისტრო დამჯდარი რომელიღაც ასფალტიან პროსპექტიდან. ეს ნონსენსია, სახელმწიფოს რა უფლება აქვს ყიდოს მიწა? ეს უნდა იყოს, სახელმწიფო უნდა გაარკვიოს მას რა ჭირდება. დღეს გვაქვს შენ ასეთი ჩანაწერი. ის რაც არ არის რეგისტრირებული არის სახელმწიფოს. ეს არის აი ეს რას ნიშნავს, იცი? აი ლენინის დეკრეტით მოხდა მიწების ნაციონალიზაცია. აი მიწების ნაციონალიზაცია რომ მოხდა, იმაზე დიდი ნაციონალიზაცია დღეს საქართველოში. გეთანხმებით? იმიტომ რომ სახელმწიფომ კი არ უნდა გაყიდოს მიწა, სახელმწიფომ უნდა თქვას მას რა ჭირდება თავდაცვის მიზნისათვის, ეკოლოგიური მიზნებით, რაღაცა მიზნებით, სახელმწიფოებრივი მიზნებით, სად რა მიწა ჭირდება? ობსერვატორიის ასაგებად, სკოლის ასაგებად, არ ვიცი. და დანარჩენი
რაც რეგისტრირებულია ისა სახელმწიფო. Რაც არა გასარკვევი. Და ეს რეფორმა არ დასრულდა ჩვენთან მიწის რეფორმა. Ეს არის კატასტროფა. Რატო არ დასრულდა? თქვენ ხო ამ რეფორმაში მონაწილეობდით და მაგიტო კითხეთ, რა უშლის ხოლმე როგორც წესი ამ რეფორმის დასრულებას, მაშინ როდესაც თქვენ ცეთანხმებით, რომ ეგ ბოლშევიკების მიერ წართმეული ქონება რეალურად ადამიანებზე წართმეული და ყველაფერსო თავი დავანებოთ, ვალი გვაქვს რომ დავუბრუნოთ. ასე წელი წინ წაგვარტვეს, ახლა ერთ წელიწადში 1921 წელი იქნება, როდესაც ფაქტობრივად ამ ქვეყანამ ანუ ადამიანებმა თავისუფლება დაკარგეს და საკუთრება დაკარგეს. ეს საკუთრება ნაციონალიზებულია დღესაც, თქვენი თქმის არ იყოს. აი რატო ვერასოდეს ვერ მოხდა თუ არსებობდა ესეთი აზრი, რომ რაღაცნაირად აგვებრუნებინა ეს ქონება ადამიანებისთვის. Არა, როგორ არასებობდა, საქმე ეს არის, რომ 90-იანი წლების დასაწყისი და უშუალო დამოუკიდებლობის აღდგენის პირველი წლები იყო ძალიან რომანტიკული. Да იქ ყველა დარბოდა კანონ პროექტით, ყველას მოochondა რაღაცა ის, ყველას მოochondა კონცეფცია. Ანუ იქ უფრო რომანტიკული იყო. Да აი ეს სურვილები და უშუალო ტრანსფორმაციის მიღწევა. მე კიდევ, კარგი, დამოუკიდებლობა მინდა. Კიდევ რა იყო სამიზნე? ამას თუ ვიტყვით, დავინახავთ. Კიდევ სამიზნე იყო მეორე. სამიზნე იყო რომ გამოტოვებული ეტაპი განვითარების, ანუ კაპიტალიზაციის ეტაპი და საქართველოს ყოფილიყო ისეთი ქვეყანა, როგორც იქნებოდა ევროპა. საქართველოს ყოფილიყო ისეთ ქვეყანა, როგორც არის ინგლისი, ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? ეს იყო სამიზნე. ეხლა ჩვენ მოცემულობაში სად გადავედით? მოცემულობაში გადავედით საბჭოთა კავშირიდან, რაც იყო ის პლუსები სოციალურად, როგორი მიღწეული და ხარისხის ეს მეორე თემა, ის არ არის. ის კაპიტალიზმი არ არის. დესოვეტიზაცია არ დამთავრებულა. ანუ დესოვეტიზაციის პროცესი არის შეფერხებული. საქართველოსი საბჭოთა სისტემა ისევ შენარჩუნებული. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს და ეს პროცესი? საჭირო არის სწორედ ხელისუფლების გადაწყვეტილება, ეს ძალიან ისეთია. რა უნდა გაკეთდეს? აი ხელისუფლებას რას ურჩევთ? აი პირველი დაუშვათ ეხლა. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაცია ყველგან სადაც შეიძლება. სოფლების შექმნა. სოფლისათვის სტატუსის მიცემა და სოფლისათვის დღეს სოფელი რატო არ მუშაობს? იმიტომ არ მუშაობს, იმუნიტეტი დაკარგა. სოფელში არ არის თვით ორგანიზების არც ერთი ფორმა. არც არჩეული კაცი ყავთ, არც დანიშნული კაცი ყავთ, არაფერი არა სოფელი. სოფელი იურიდიული სტატუსი არ არსებობს. სოფელს უნდა დაუბრუნო მისი წყალი, სოფელს უნდა დაუბრუნო მისი მიწა. ნონსენსია მიწის განთავისუფლება გადასახადებისაგან. ეხლა არის 5 ჰექტარამდე მიწა განთავისუფლებულია გადასახადებისაგან. ერთი ინდაურის ფული არ უნდა გადაიხადოს კაცმა 1 ჰექტარ მიწაზე. სადმა წავიდეს ეს ფული? ეს ფული უნდა წავიდეს სოფლის ბიუჯეტში. სოფლის ბიუჯეტში რო დაჯდებიან. გადასახადები, გადასახადების მატება ეკონომიკაზე, რომ ასეთ ეკონომიკაზე მითხედეს როგორც სოფლებში არის ახლა. როგორ აისახება რამდენად გაუძლებს სოფლის ეკონომიკა? გადასახადების ისედაც გაპარტახებული ეკონომიკა გადასახადების მატებას. საქმე იმაშია, რომ მე ვლაპარაკობ არა გადასახადების მატებაზე, არამედ გადასახადის შემოღებაზე. Ну, ეგეც ხო მატება არა. არა, გამის შე, იმიტომ რომ გადასახადების შენ გადასახადების აუცილებელია გადასახადები, თუმცა გადასახადების პოლიტიკა უნდა ქონდეს. აი, კარგი შემახსენე. ჩვენ გადასახადების პოლიტიკა არ აქვს. ჩვენთან ყველა გადასახადი არის 18%, 12%. უნდა იყოს ეგრე? არა, უნდა იყოს დიფერენცირებული. რატო? თუ შენ პოლიტიკა გაქვს, უნდა იყოს დიფერენცირებული. თუ შენ გინდა მაგალითად, იმიტომ რომ სხვანაირად როგორ, შენ თუ გინდა ბავშვის გაკლია რაღაცა, ხო? როგორ უნდა დაასრულოს გადასახადების ამკრეფი დოკუმენტი? კი არა, საგადასახადო კოდექსი. საგადასახადო კოდექსი უნდა იყოს წარმოების მასტიმულირებელი დოკუმენტი და როგორ იქნება მასტიმულირებელი? სტიმულირება რას ნიშნავს? წარმოების მასტიმულირებელი უფრო მეტად არ იქნება, რომ გადასახადო კოდექსი საერთოდ არ იყოს. არა, არა და არა, ნუ ახლა ასეთი სახელმწიფო ჯერ მაშინ მე მაგ შეკითხვა, სად არის ასეთი? როგორ დაასახელებს რას გულისხმობ? სად არის ასეთ რომ არ არის საერთოდ გადასახადი? არა, გადასახადი ყველგან არის, თავისთავად ხდება სახელმწიფოს არსებობა მას უზრუნველყოფს, ხო? მასტიმულირებელს სახელმწიფოს მეუბნებით. ანუ როგორც მასტიმულირებელი. რა შეიძლება დავასტიმულიროთ ისე რომ სამართლიანი იყოს? აი, მე გეტყვით ეხლა. როდესაც არის დიფერენცირებული, თავარი რა ეკონომიკაში როგორა? ეკონომიკაში თქვენ გახსოვთ დიღმის გზაზე იყო ბენზინგასამართი, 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 ხო? რატომ იყო ადამიანო დაინახა მეზობელმა აგო ბენზინგასამართი იხეირა ის ესყაფული მეორე მესამეს და ბოლოს გაკოტდა ყველა იმიტომ შემოვიდა დიდი ოპერატორები ხო მაგრამ შე როდესაც ამას ანალიზს ატარებ და იმიტომ უნდა შე თავი გააკეთო სახელმწიფო აი სახელმწიფო როდესაც ამის ანალიზს ატარებ შენ ეს უნდა მიეხმარო იმას რომ ასე დღეში არ ჩავარდეს ასეთ შემთხვევაში შენ
ამ დისლოკაცია რატო ეხმარებით? მიზანი რა არის მაგის დახმარება? მიზანი რა, ასეთი შედეგი არ მიიღო. იმიტომ ის ადამიანები ინფორმირებულ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ. Მაგალითად ვერ იღებს გლეხი გადაწყვეტილებას. Გლეხს არ აქვს საშუალება გაიგოს და უშუალოდ ყველაფერი მის თემასთან. Სახელმწიფო არ უნდა დაეხმაროს ფულით. Არ უნდა მოახდინოს სუბსიდირება, თორემ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ისეთი ღონისძიებებით, როგორიცაა სწავლება, განათლება, აგროსერვისები, ისეთი მოვლენა, როგორიც არის მაგალითად ეკოლოგიური. ეკოლოგიურს თქვენ ვერ გადაწყვეტ მარტო. Ან და თავდაცვა. Ეს არის საზოგადოებრივი სიკეთეები, რომელშიც უნდა ჩაერიო სახელმწიფო. Ფუტკარი ერთი ოჯახიც რომ დაავადდეს, ხო? მე გამრაცხადე, რომ ჩემ ფუტკას არ გაგაკარებთ ახლოს, ხო? ეს სახელმწიფოს საქმეა. ტყეებთან დაკავშირებით, კერძო თუ რაღაცა რომ აკამათ, ხო? ტყე სახელმწიფოს საქმეა, ის შენთანა, ეს დოში საკუთრება თუ ჩემი, ის წაბლი რომ არ შენთანაც უნდა იყოს, ჩემთანაც უნდა იყოს მოვლილი. მოვლილი უნდა იყოს, მისი მოთხოვნებია სახელმწიფოს საქმეა. ანუ მაგალითად რა სიკეთეა ის რო სიტყვაზე ტყე არ იყოს კერძო. როდესაც სიტყვაზე აბა მაშინ კარგად ვერ გავიგებოდი. სტანდარტი უნდა იყოს, ტყის მოვლის სტანდარტი უნდა იყოს საერთო. ანუ ტყე არ უნდა დაგიავადდეს. და რომ მოვჭრა? Არა, ნუ მოჭრა ახლა მისი წესები არის. თუ მე მაქვს მოჭრის უფლება, დამიავადდება, რო დაავადდება, რას გადავწყვეტ, ეგეც შეიძლება. არა, არა, რო დაავადდება, შენი სიკეთე არ არის. შენი შენ არ გაქვს ამ როგორც ჩვენ არ აგვაქვს იმის სიკეთე, სადაც მე თქვენ შეურაცხყოფას მოგაყენებთ, ანდა თქვენ სიცოცხლეს გავხდი, გავსაძლის, ხო? მე არ მაქვს ხმაურის უფლება, ხო? თუნდაც ეს ხმაური სიმღერა იყოს, ხო? არის რაღაცა ზომა თანაცხოვრების. ასევე თუ თქვენი დაავადებულობა ხე უნდა გადავიდეს და დაავადოს მთელი ტყის მასივები, ხო? ბუნებრივია თქვენ პასუხისგებლობა გევალებათ ამაზე. არ უნდა ქნა მაგალითად შე. არაფერი სახელმწიფო უნდა ქნას ეს. აი რა უნდა ქნას სახელმწიფო? სახელმწიფოს სამსახურები, რომელიც არის მასობრივი დაავადები, მასობრივი დაავადების ადამიანებს საცალკე ვერ შეიძლება. აბა ბატონო ხედავთ, ხანდათ რომ შევხედოთ. შეიძლება სახელმწიფოს კონდეს ჩემ სახლში ან ეზოში შემოსვლის უფლება იმ მოტივით, რომ შეამოწმოს ჩემი ხე ჯანმრთელია თუ არა. რა თქმა უნდა, უნდა კონდეს ეს. რა თქმა უნდა, ეს თქვენს ინტერესში ჩადის. მაშინ თქვენ ამბობთ, რომ სახელმწიფოს ხო ეგეთ თუ ჩვენ ეგეთ არგუმენტამდე მივალთ, ანუ ჩვენ თქვენ. არა, ეს განცხადება. მაშინ ხო სახელმწიფოს ფაქტობრივად მე ხო სახლი არ მაქვს, ნებისმიერი არგუმენტით შეუძლია სახელმწიფო შემოვიდეს და რაღაცა შეამოწმოს. არა, რატო გადაკავთ ნებისმიერ არგუმენტში? თქვენ ახლა ვთქვით კონკრეტულად. ხე, მაგალითად, ბალახი რო დაავადდეს, განსხვავება ხო არ არის პირობითად? ძუ ნებისმიერი ის რაც შეადგენს საფრთხეს უგადათ, ხო? საზოგადოება თანხდება. საზოგადოება თანხმდება. მე სახელმწიფო რატომ შევქმენი? რატო ვიხდი გადასახადს? გადასახადს ვიხდი იმიტომ რომ ვიღაცა მომატყილოს თუ გადასახადს ვიხდი იმისათვის რომ ის რაც მე ცალკე არ შემიძლია თქვენ ცალკე არ შეგიძლიათ. მაგალითად ჩვენ არ შეგვიძლია ცალ-ცალკე სამართლის აღსრულება, ხო? თორა ხის მოვლა ცალ-ცალკე შეგვიძლია? არა, თუ ისეთი თუ ჩემი ხედა ახმა დავინახავ და ახმა დავინახავ. არა, არა, თუ ისეთი დაავადება რომელიც არის გავცელებადი და ასე შემდეგ. თუ თქვენ ისე თუ ყველა ხეს მე საკუთრეკავს, ხო ყველა თავის ხეს. არა, გასაგებია, მაგრამ ავადმყოფობაზე ვსაუბრობ. აბა, არა, ყველა ხეს მე საკუთრეკავს. თქვენ თუ ხართ ისეთი ავადმყოფობები დაავადებული, რომელიც გადამდებია სხვისთვის. და ამის გამო მე უნდა მომკლან? არა, არ უნდა მომკლან, უნდა გიმკურნალონ. ციხეში და ჩამსვან? არა, უნდა გიმკურნალონ. ანა, ნუ მიკურნალონ, სხვა ამბავი იძულებით. არა, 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 უნდა გიმკურნალონ. უნდა გიმკურნალონ, იმიტომ თქვენ არ ეკუთნით მარტო თქვენ თავს. მაგალითად ადამიანებს რომელსაც მაგალითად სიტყვაზე აქვს შიცი, იძულებით ხო არ უმკურნალებთ? რაზე? რას? მაგალითად ადამიანებს რომელსაც შიცი აქვს, იძულებით ხო არ უმკურნალებთ ხო? იმიტომ რომ მათ აქვს გადამდები დაავადება, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის რისკი იყოს. არა, შიცის დავანტყობს, აქვს პასუხისგებლობა, ხო? მას აქვს პასუხისგებლობა ამის შესახებ, რომ თვითონ ავადა. მე მოშორწავედით, ეკონომიკას აღვნიშნეთ. ხო და შიცს ფათაშორის ის მინდა რომ შიცის დავანტყობები საბჭოთა კავშირის დროს არ იყვნენ. და ბევრი რაღაცა რაც მაშინ არისო, ბევრი გამოწვევა, როგორც გამოწვევა გამოწვევა საბჭოთა კავშირში. გამოწვევა ახალ რეალტი არა არისო ეს შემდეგ შიცი არც ვიცოდეთ ცნებაც არისო. არისო, იმიტომ აფრიკაში არისო და თუ აფრიკაში არისო საბჭოთა კავშირშიც არ იქნებოდა. ანუ შეიძლება, ნუ არ ვიცი ახლა მაგი. მაგრამ ბევრი ცნება და ბევრი მოვლენა, რომელიც არისო გაჩნდა დამოუკიდებლობის შემდეგ. აი, აქაც არის ასეთი მომენტი. რა არის ის გამოწვევები, რაც გაჩნდა? ეს იყო პირველი ასეთი თავისუფლების ეფექტი. აი ეს თავისუფლების ეფექტი, რომელიც ამ დაუსრულებელ ქვეყანას, იმიტომ შენ მიიღე, წეღან შემეკითხეთ, ხო? შენ არ ქონდა ფულადის სისტემა. არ ქონდა ერთიანი ეკონომიკური სივრცე საქართველოში, ერთიანი ეკონომიკური სივრცე დღესაც ბოლომდე ჩამოყალიბებული არა. მაგალითად შეიძლება მოხდეს ისე რომ კახეთში
კურძენი გაუფუჭდეს კაც ხო და აჭარაში მანდარინი ისე რომ კურძენი არ წავიდეს აჭარაში და მანდარინი არ წავიდეს კახეთში ანუ ეს ეკონომიკური პრობლემებია თუ და ბევრი მიზეზი აქვს მაგრამ ეკონომიკური სივრცე ერთიანი არ იყო ჩამოყალიბებული არ იყო ცოდნა დამოუკიდებელი სისტემის მართვის არ იყო ამის ცოდნა დღესაც ბევრი ნაკლებობა, მაგრამ ის ცოდნა რაც აქვს, იმასაც არ უყენებთ. ამას დაემატა სხვა თემები. უმუშევრობის საკითხი, ფინანსური თემატიკა. Ну, ახლა ომის ეკონომიკა. ომის ეკონომიკა ისეთი საკითხია, რომელიც ბოლომდე უსაფრთხოების საკითხები. უსაფრთხოების არამარტო დაუშვა თავდაცვის თვალსაზრისით ეს ერთი თემაა და სამხედრო არამედ ისეთი როგორც სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით. აი ავიღოთ თუნდაც ისეთი ბოლო მომენტი, როგორც მოხდა წყალთან დაკავშირებით გუდაურსა და ბაკურიანში. მოხდა რაღაცა, ხო? ესე იგი, დაწარმოვიდგინეთ ახლა რაღაცა მომენტში მოხდეს ასეთი გაუგებარი რაღაცა თბილისის მასშტაბით. სად არის შენი უსაფრთხოების სისტემა, რომელიც ამუშავდება ამ დროს? ეს შენ არ შეგიძლია დაუშვათ გუდაური უზრუნველყო უცებ 12 საათში 5 საათში წყლით რა არის ეს შენი სისტემა ასეთი მაგალითად ვაკუუმია ჩვენ არა გვაქვს სასურსათო უსაფრთხოების შესახებ კანონი იქნებ სხვანაირად შევხედოთ აბა იქნებ იმის გამო რომ წყლის სისტემა მთლიანად სახელმწიფოს ხელშია სახელმწიფო როგორც ცუდი მენეჯერი ვერ უზნობობს გამართულ ხარისხს და ასეთი ბანალური მიზეზი აქვს ამ ყველაფერს მე რა შეიძლება მაგაზე არ აქვს მაგას მნიშვნელობა შენ ეს უნდა გეწეროს შენ ეს უნდა გეწეროს შენ თუ არ გიწერია რომ ასეთ სიტუაციაში რა ხდება შენ სახელმწიფოს უნდა გეწეროს სახელმწიფო არის შედგება სტანდარტებისაგან წერა რას უშველის ხომ თავი არ არის არა ვიცი რას უწერი და წერას აქვს მისი ორგანიზაცია თუ წერია კანონი მაორგანიზებელი ფული და ეს უნდა ეწყოს ეს და შენ გიწერია სადმე რა შემთხვევაში წყალთან დაკავშირებით როგორ უნდა იყოს უზრუნველყოფილი თბილისი არის ერთი პრეზიდენტის ბრძანებულება სადაც წერია რომ ასეთ შემთხვევებში წყლით უნდა უზრუნველყოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო და დამთავრდა მის მე იქეთ არაფერი არ არის და ეს არ არის ასე მოწყობილი იმ საბაზროს ვამბობ ჩვენ მაგალითად საბაზროსთან დაკავშირებით ესეც ისეთი თემებია და მაგალითად თავდაცვის თემები იყო სახელმწიფო სარეზერვო სისტემები აი მე რასაც მოვესწარი დავუშვათ 90-იან წლებში კუდი კიდევ არსებობდა და რეზერვების აუცილებელი სისტემები რომელიც იყო კი ბატონო ცენტრალიზებული როგორ არის ეს ეხლა მოწყობილი როგორ გააკეთა ეს ქვეყანა ვერ გააკეთა ამიტომ ჩვენ უნდა ერთი სიტყვით უნდა ვთქვათ ასეთ რაღაცა 90-იან წლების დასაწყისში ბევრი ფუნდამენტური რეფორმა განხორციელდა თუმცა მისი დაყვანა დეტალების წესრიგამდე არ მომხდარა და გრძელდება დღესაც. ჩვენ გვაქვს 99 წელს რომ დაიწყო ეკონომიკური კრიზისი, დღესაც ვართ ეკონომიკურ კრიზისში. იმიტომ რომ ჩვენ ის რომ მე 5%-იანი ზრდა მაქვს, ან 3%-იანი ზრდა მაქვს, 12%-იანი ზრდა მქონდა, მაჩვენებელი გვაქვს ერთი. ეს არის კრიზისის შიგნით. აი, კაცი ოჯახში ხომ? 7 დღე მქონდა რა. ცუდი 7 დღე მქონდა მაგრამ სამშაბათს უკეთესად ჭამე ვიდრე 4 შაბათს მაგრამ 4 შაბათს მაგრამ მთლიანად შეერი ვიყავ 99 წლის შემდეგ დღემდე ჩვენ არ მიგვიღწევია 1999 წლის მდგომარეობისათვის ანუ 1999 წლის მდგომარეობა ეს არის პოლიტიკური კრიზისის წინაწელი დაახლოებით ასეთი კომუნისტებს ჰქონდათ 1913 წელი შედარებისათვის იმიტომ იყო პირველი მსოფლიო ომის წინაწელი 1999 წლის დონესთვის საქართველოს ეკონომიკას არ მიუღწევი ხოლო არის დარგები რომელიც საერთოდ მოკვდა არის დარგები რომელიც არის 20-იან 30-იან წლებამდე რატომ მოკვდა მოკვდა იმიტომ რომ მორგებული იყო იმ ცენტრალიზებულ ეკონომიკას და იყო საბჭოთა კავშირის ეკონომიკას მოგებული. გიგანტომანიას იყო მოგებული. ისეთი დიდი საწარმოები, გიგანტები, რომლებიც მაგალითად თბილისში ქმნიდნენ უბნებს. იცით ხო? თემკა ელმავლეს უშვებდა თბილისის 31-ეს ქარხნის დასახლებები.
ეს უკვე ანომალია, ეს საბჭოთა დასახლება, ანუ ჩვენ სხვა ურბანული პრობლემაც გვაქვს, განსახლების პრობლემაც გვაქვს, თბილისის პრობლემაც გვაქვს. Შემდეგ იყო ისეთი საკითხები, როგორიც არის მაგალითად ჩაწერის ინსტიტუტი. Კაცი უნდა ყოფილიყო ჩაწერი. Ანუ ადამიანების გადაადგილება იყო შეზღუდული. Ჩვენ ძალიან დიდი ენერგია დაგვჭირდა იმისათვის, რომ ადამიანებს თავისუფალი გადაადგილება შეძლებოდათ. Ჩვენ ვერ ჩამოხვიდოდი, ეხლა დავუშვათ რუსთავიდან ჩამოდის კაცი, მუშაობს ან გორიდან ჩამოდის, მუშაობს. Თუ ჩამოვიდა, არ იყო ჩაწერილი და ნახავდნენ, დაჯდადი იყო ეს აქციელი. Ან სადღაც უნდა გადაიხადა ფული და ექირავებინა 4 კვადრატული მეტრი, სადაც ჩაეწერებოდა. Ну, ეგ ხო ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდში და არა, ეს ამოშლილა, არა. არა, ეს დამოუკიდებლობის შემდეგ მოხდა ყველაფერი. ხო, უბრალოდ არ მოქმედებდა ფაქტობრივად. მახსოვს რომ მაშინ ჩოლა დადიო და ხალხი და ჩაწერა არის გამო საუკანადაბრუნებდნენ. შემდეგ ეს ინსტიტუტები. ეს ყველაფერი მოსაწესრიგებელი იყო ქალაქს. ანუ ძალიან ბევრი მეორე, მესამე დონის ცვლილებებია, სტანდარტების ცვლილებები. აი მაგალითად სტანდარტები. მე ეს დახლობთ გავიგე პრინციპი. ანუ თავარი ის არის, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა და ამის პიკი ჩვენ თუ დავინახავთ ასე, ყველაზე ერთი ეტაპობრივი დონე იყო კონსტიტუციის მიღება 95 წელს. მანამდე ძალიან ვაკუუმი შევსება ხდებოდა. ზოგადად პარლამენტი მაინტერესებს, ვინც კონსტიტუცია მიიღო და შემდეგი პარლამენტი, მესამე და მეოთხე, თქვენ ორივე პარლამენტის წევრი ყავით. და მაინტერესებს ამ პარლამენტების შედარებითი დახასიათება, რა განსხვავება იყო ამ პარლამენტებს შორის, ზოგადად და აი როგორ შეიცვალა ქართული პარლამენტარიზმი ამ ორი პარლამენტის მაგალითზე. ერთია რომ 92-95 წლების პარლამენტი იყო ეს აი ასეთი ფაქტურად ლეგიტიმაციის დამაბრუნებელი პარლამენტი იყო ხელისუფლებისათვის 92 წლის არჩევნები. Და მისი საარჩევნო სისტემა სხვა იყო და ფაქტურად მას მოიცვა ყველა პოლიტიკური სპექტრი, სხვადასხვა წარმომადგენელი, ზოგი ერთი კაცი, ზოგი ორი კაცი, მაგრამ რაც იყო ქუჩა, ის იყო პარლამენტი. Და თუ არ ჩავთვლით, ვინც ბოიკოტი გამოუცხადა და არ მიიღო მონაწილეობა. ამიტომ თავისებური პარლამენტი იყო, თუმცა ახლა პარლამენტარიზმის თვალსაზრისით კონსტიტუციაზე დიდი შედეგი, ანუ დღესაც რომ საუბარი რო იქნება თუ იქნება პატარა პარტიები და ასე როგორ შეახერხებს კონსოლიდაციას, გააჩნია მიზანს. Ну შეძლო კონსტიტუციის მიღება და ეს ძალიან დიდი გარღვევა იყო, იმიტომ რომ გაჩნდა საფუძველი საზოგადოების კონსოლიდაციისათვის პლატფორმა. კონსტიტუცია შემდეგ დაადგინა ასეთი რამ, რომ კონსტიტუციის მიღებიდან 2 წლის განმავლობაში, ანუ 97 წლამდე, უნდა მოეხდინა ყველა საკანონმდებლო ბაზის ან ვაკუუმის შევსება ახალი კონსტიტუციის საფუძველზე, ან ის რაც იყო შეთანხმება და ჰარმონიზება კონსტიტუციასთან. სწორედ აი ეს ამოცანა შეასრულა 95-99 წლის პარლამენტმა. აქ მნიშვნელოვანი იყო ერთი მომენტი კიდევ, რომ აი ეს პარლამენტი 95-99 წლის პარლამენტი მას შემოიტანა განსხვავებით 92-95-ისაგან. იქ მაინც ეს პიროვნული ჯგუფები იარაღით, ავტომატით იმით იყო სიარულის სლომებზე. ამიტომ იქ მაინც ქუჩა, ეს აფხაზეთის პრობლემები ძალიან და ქუჩა დიდ გავლენას ახდენდა ესეთი. აი პარლამენტარიზმის კარგი მაგალითი იყო 95-99 წლის პარლამენტი. აქ პირველად გაჩნდა ესეთი ლობირების ელემენტები, არგუმენტებით კამათი. ვინას ლობირებდა? ა? ვინას ლობირებდა? Ну, მაგის საგადასახადო კოდექსს რო გადაშლით, ის დღგ-ს მუხს იქ შეიძლება დასურათებად ნახოთ. შემდეგ და ძალიან დიდი როლი შეასრულა ჟვანიას ფაქტორმა. ზურაბი აბსოლუტურად შეცვალა მისი პოლიტიკური რენომე პარლამენტის თავმჯდომარეობის პოსტზე, იმიტომ რომ მას აღმოაჩნდა ეს უნარი, რომ აი ეს პოლიტიკური დებატები და ის არც ხელიდან არც გაეშვა და მეორე მხრივ არ გადაეყვანა ეს ხულიგნობაში. ეხლა საქმე რაშია? ერთი ეფექტი აქვს პარლამენტს. პარლამენტში ასე დიდ ოთახში სიხართ ამდენი ადამიანი, ეს არის ისეთი დახურული სივრცის ეფექტი, სადაც ჩვენ აზრობრივად შეიძლება რაღაც საკითხზე ერთნაირად ვაზროვნებთ, მაგრამ არის პოლიტიკური ვალდებულება, იმიტომ პოლიტიკური თამაშის წესი სწორედ ეს არის განსხვავებული საზოგადოებრივი მოღვაწეობისაგან. აქ თუ გინდა ერთ დღეს ეს დაუჭერ ხარს, მეორე დღეს მეორეს, იქ კამათი გადაწყვეტილებამდე, გადაწყვეტილების შემდეგ ასრულებ იმ გადაწყვეტილებას.
თუ თავისუფალი რეჟიმი არ არის და იდეოლოგიური წვენის ადგილისად არის. აი აქ არის სწორედ პარტიის ფარგლებში. Партия, იმიტომ პარტია არის იდეოლოგიური ჩარჩო. Შენ ჩარჩო გაქვს მოცემულობა. ჩარჩოა მოცემულობა. Შენ ჩარჩოდან არ უნდა გახვიდე. Შენ ამიტომ ეს ჩვენთან გასარკვევია. Ამიტომ კარგია თქვენ რომ ჩარჩოს ეძებთ. Რა არის ჩარჩო? Და მე ამ ჩარჩოს ვადებ. Და ამ ჩარჩოს რო ვადებ, თუ არ ეთანხმებ, არ ვეთანხმებ პოლიტიკურად. Და რა იმას, მე პიროვნებას კი არ ვეკამათები. Მე პიროვნებაში ვეკამათები ას პრობლემას, რომელიც არ ხდება ამ ჩარჩოში. Торем ისე საკეიფო და იმათ კი ბატონო ერთად რამდენიც გინდა მაგრამ აქ ვერ შევთანხმდებით იმიტომ შენი ჩარჩო სხვაგანა აი მან დაუდო ამ კამათებს და ძალიან ჩამოყალიბდა მე უფრო მეცაც გეტყვით ეხლა ჩვენ იქ პრობლემური იყო და უშუალოდ გიაჭანტურიას ყელობის შემდეგ მოხდა ეს ედპ მე სახალხო პარტია გაიყო თუმცა ამას ხელი არ შეუშლია ასეთი პოლიტიკური დებატებისაგან ერთ საკითხს გეტყვი და რა მნიშვნელობა ქონდა ამას აფხაზეთის საკითხი პოლიტიკურად ამ პარლამენტის გარდა სახალხო პარტიამ რაც დასვა მაშინ მის შემდეგ პარლამენტში არ დასრულა. უნდა გასგულისხმობთ აფხაზეთს. არ დასრულა საკითხი. აფხაზეთის შესახებ თქვენ ვერ ნახავთ რაიმე დადგენილებას პარლამენტში 1999 წლის შემდეგ. რა დადგენილება უნდა იყოფილიყო მაგალითად? ბიჭო რაღაცა ისეთი თუნდაც აი რომ აფხაზეთში ძალიან კარგი მოსავალია წელს და მიესალმებით ამას. რაღაცა ხონდა იყოს რა ცოტა მოვლენებია ახლა ეს რა იქნებოდა მე შემიძლია კარგად არ მესმის შენ მაგალითად მივიღეთ ასეთი დადგენილება რა შეცვლიდა აფხაზეთთან დაკავშირებით თუ შენ კომპლიმენტი იქნება ერთგვარი აფხაზეთს მიმართ რატო უნდა მიიღო კომპლიმენტი ახლა მე კომპლიმენტად თქვი აფხაზეთთან დაკავშირებით შენ რას ფიქრობ რა არის შენი პოლიტიკა შენი პოლიტიკა უცვლელია დინამიურია ხო ტერიტორიებთან დაკავშირებული პოლიტიკა ხო იცვლება ხელისუფლებები, იცვლება ახალი პოლიტიკური ძალა მოდის, რომელსაც აქვს სხვა გადაწყვეტილება და თუ პარლამენტი არ ამტკიცებს შენი ქმედებები, ესე იგი არ მიდის ფულთან. ანუ შენი ქმედებები არ არის ქმედით, იმიტომ პარლამენტია ეს საშუალება, რომელიც გეუბნება შენ რომ პოლიტიკური იდეა გაქვს, აქციო უნდა პროგრამა და ქმედებად და აგერ არის ბიუჯეტი და ამას ჭირდება ამდენი ფული. არც ერთი ასეთი გადაწყვეტილება ჩვენ არ აქვს. მე ამით იმის თქმა მინდა რომ ეს შესაძლებლობა წარმოშვა მაშინ. მაშინ იყო დავშვათ ის თემას პოლიტიკური პარტიების დაფინანსების თემა, ჩვენ დავიწყეთ ის მაშინ ეს თემა, თუმცა ახლანდელი ფორმეთ რაც არის, მე მიმაჩნია რომ ის არასწორად უნდა ფინანსდებოდნენ ბიუჯეტიდან პოლიტიკური პარტიები. დღევანდელი რაც ხდება არა. ეს ნონსენსია აბსოლუტურად. არა, ზოგადად უნდა ფინანსდებოდნენ თუ არა ბიუჯეტი. ახლა მაშინ ქონდა სხვანაირად იყო წარმოდგენილი, რა უნდა მოხდარიყო. ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ გაუქმებას პარტიების ბიუჯეტის. და აი მაგას როდესაც დაიწყებთ, დამიძახებ და მე მოვდივარ გასაუბრებლად. ანუ თქვენი ხარდაჭერა გვაქვს. კი. და მე თქვენი შეკითხვა დაგისვა. მე თქვენი. და ერთს ვიტყვი, მე მინდა ვთქვა რომ ხულიგნობაზე ვახსენე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ერთ სივრცეში როდესაც ვიხარ ადამიანები ასეთ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა საკითხზე ან გამოხედვაზე გადაღილზე შეიძლება ყველაფერი მოხდეს. მათ შორის ადამიანური ემოციური. შეიძლება ცოტა ფიზიკურადაც შეეხოს კაცი, რაღაცა სიტყვაც უთხრას, მაგრამ დარბაზიდან რო გამოხვალ გარეთ თუ შენ ეს პოლიტიკოსმა გააგრძელე, ხო? ეს არა პოლიტიკოსი. ეს არის წმინდა წმის ხულიგნობა. ეს იქ თავდება. დარბაზიდან ამ ემოციის გამოტანა არ შეიძლება. როგორც რაგბიში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეს ამ წუთას საკითხი გადის, ჩვენ ერთმანეთს არ ვეთანხმებით, ვეკამათებით, მაგრამ მეორე წუთში გადის მეორე საკითხი, სადაც ერთნაირად უნდა გამიხილოთ, ხო? და თუ შენ ეს გამოგაქვს გარეთ, აი ჩვენთან, აი ეს პოლიტიკური კულტურის თემა არის ძალიან დაბალ დონეზე ახლა. კამათი არ მიდის არგუმენტებით. და ეს თემები მიუხედავად აი შეიარაღებული ხალხი ის და ვის უნდა ეკამათო ქართული ოცნებიდან მაგალითად დარბაზში არა ქართული აი ან მან ხო გააჩნია ვინტოს მოკამათეა აი ახლა არის ერთი რაღაცა აი სწორედ საქმე იმაშია რომ ჩვენ დავყავთ ეს პერსონალიებს ქართულ ოცნებას უნდა ეკამათო ხელისუფლება ზოგადად ქართულ ოცნებას არა ქართულ ოცნებას უნდა ეკამათოთ ავიღოთ უნდა მისი პროგრამა და მისი პროგრამა ჩვენ არა ჩვენთან ასეა კი მაგრამ ტრამპაც არ შეასრულა არც ერთი მასეთი არ ყოფილა. ტრამპმა რაღაცები ვერ შეასრულა. და არა რომ არ შეასრულა, მივიდა იმ კედლის აშენება უნდა და არ მისცეს. ეს ხო არასერიოზული იქნება ამ კონტექსში, როდესაც ღიად ნათქვამის სიტყვა გატყდა.
რო პროგრამაში რაღაც აი ეს შენ არ შეასრულე. რა დროს პროგრამაზე საუბარია, როდესაც გამოვიდა კაცი, თქვა სიტყვა და არ შესრულა. არა, არა, გასაგებია, მაგრამ კონკრეტიკა არ არის. ესე გაუგებარია, ეს ყიყლაობას გავს, აი ხულიგნობას გავს, რაც თქვით რა. მე თქვენ არ მომწეხარ და ამიტომ გეკამათებით. არა ბატონო, მომწოხარ. არა გეკამათები. არ გეთანხმები. ხო და მიმაჩნიხარ რომ აი კაი გამოთქვა ესეთი თანამდებობისათვის შეუფერებლად. Მაგრამ თანამდებობის გარეშე კარგად და ბედნიერი იყავი. Და მე და აი ეს პასუხის მგებლობა არგუმენტებით 14 ეხლა როგორ არის მე ამით ალბათ 14 მილიარდი ლარია 2020 წლის ბიუჯეტი. 14 აზრი არ მომისმენია მე მათ შორის პროფესიონალებს. როდესაც 1 მილიონიან ნაძვისღეზე მთელი თბილისი ლაპარაკობს, ხო? 14 მილიარდში რამდენი მილიონია? ესე იგი 14000 თბილისის ნაძვისხია გასახილველი. სად მიდის ეს თან? აი ეს ინტერესი თუ ორგანიზებულმა ძალამ და პარტიებმა არ გააჩინეს და თუ აქ არ დაიწყეს კამათი და მარტო ის რომ დაუშვათ ვიღაცამ გადააგდო ამერიკა და გადააგდო ევროპა იმათმა ეს კარგად გაიაზრეს ჯერ სიტყვა თქვეს ეხლა გადავიდნენ ქმედებაზე და ამ ქმედებას ექნება მისი შედეგი და საზოგადოებამ რა თქმა უნდა უნდა გამოხატოს ეს დამოკიდებულება მაგრამ თავარი არის მაინც ჯგუფთან საუბარი პროგრამების მიხედვით. ჯგუფთან საუბარი გაკეთებული საქმეების და გასაკეთებელი სიის მიხედვით. 14 მილიარდი რაზე უნდა დაიხარჯოს? ბოლოს წინა შეკითხვა უნდა დაგვისვათ. ჩემი სტუმარი იყო ბატონ რომან გოცირიძე. თქვენი კოლეგა, თქვენი ნაცნობი, როგორც ვიცი და უბრალოდ თქვენთან საუბარიც მან მირჩია, ესე რომ ვთქვათ. ამა ის შეხო ერთ საკითხს რომელიც 90-იან წლებში მისი თქმით ძალიან ცნობილი ამბავი იყო მე მაგ დროს პატარა ვიყავი და უბრალოდ ფიზიკურად არ მახსოვს და ფიქრობდა რომ ეს საქმე კავშირში იყო კუპონის ბეჭდთან მათ შორის მას დაარქვა დვალიშვილის საქმე როდესაც ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტმა თავი მოიკლა როგორც ბატონმა რომან გოცირიძემ ბრძანა პოლიციის შენობაში თქვენ ხო არიცით რამე ამ ფაქტის შესახებ და კონკრეტულად რამდენად იყო ეს საქმე რამდენად სერიოზული რომ ის გავლენას მოახდენდა ეროვნული ვალუტის კურსზე პირობითად ან იმ ამბავზე რაც მაშინ კუპონს დაემართა ხო ნახე მე ეს გადაცემა და ეს ნაწილი მე შემდეგ მე არის მე მიჭირს ახლა ასეთი კორელაციის დაკავშირება თვითონ ეს საქმეც მე სიმართლე გითხრათ ვიცი იმდენი რამდენი ზოგადადაა ცნობილი თუმცა ერთია რომ ბანკის იმ პოლიტიკასაც ახორციელებდა იმ პერიოდის ხელმძღვანელობა მე წინააღმდეგი ვიყავი ამ თავისუფალი ესეთი იქ იყო ასეთი გამოთქვა ლიბერალური საბანკო საკრედიტო პოლიტიკის თუმცა არავითარი ლიბერალიზმი მასში არ იყო მაგრამ ლიბერალური რაღაცას მიეკერა ლიბერალი დაიმსაც რომ ყველას თუ ვაძლევთ ესა ლიბერალური ანუ დამახინჯებული იყო თვითონ ცნება ლიბერალიზმმა და ასე დაერქვა და ისტორიულად სახელი ასეთი დაერქვა რა თქმა უნდა ამ პოლიტიკას თვითონ ამ ლიბერალუს გავლენა ჰქონდა ფულადი და ფულის შინაარსზე და მის ძალაზე. იმიტომ რომ ეს massa massის ასეთი მიმოქცევაში, ნუ ახლა ეს მარტი მოთხოვნა მიწოდება მოთხოვნის ახლა შევაბრუნოთ ხო? კანონით რა თქმა უნდა მოქმედებდა და უარყოფითად. თუმცა ახლა კუპონთან დაკავშირებით მას ჰქონდა ძალიან ბევრი ისეთი რომელსაც უნდა იმუშავა მის გაუფასურებას. ეს იყო რომ მას არ ქონდა ზურგს უკან მზე. ეს იყო დამყარებული ფულის იმთვისებაზე რომ ფულს როგორც სახელმწიფო ნიშანს ენდობია. კუპონი ფაქტიურად პირველად როდესაც გამოვიდა ეს იყო არაფერი ჩვეულებრივი აი რვეულის ფურცელი ან ფორმატის ქაღალდი რო დაჭრათ და დააწეროთ ზეთ ნომინალი და გაუშვათ. აი ასეთი იყო იმ დროისათვის ეროვნული ბანკის საცავებში იყო მარტო ვისაც ახსოვს ახლა ჩვენი და ასაკი 5 კაპიკიანები. მის უკან არაფერი არ იდგა. მე ერთ მაგალითს მოვიტან კიდევ ასეთი მე იმ გადაცემაში ბატონმა ვანიმეს ახსენა ეს 1 მილიონის საკითხი ხო? სავალუტო ფონდის საწევროს თემა.
იყო სხვა შემთხვევაც. Ფულის ბეჭდავმა ერთ-ერთმა ფირმამ პრემიერ-მინისტრთან, ბატონ სიგუასთან, ესე რამოდენიმე კაცი ვიყავით, თქვა რომ მე ფულსაც დავბეჭდავ, პასპორტებსაც დაგიბეჭდავთ, მოწმობებსაც დაგიბეჭდავთ, შევთანხმდებით ამ იმაზე. Ოღონდ მე ახლა რომ მაინც გამოხატული იყოს თქვენი ნება, $200,000 გადამირიცხეთ. Да, ну, батона тенгизма алалат исе პირდაპირ უთხრა რომ $200,000 არა გვაქვს. ხო და ну ამ პიროვნებამ ჩათვალა რომ ეს იყო შეურაცხყოფით ვარი. არა და ეს იყო სიმართლე, წავიდა ეს კაცი და აღარ გამოჩენილა. მე იმის თქვა მინდა რომ ეს იყო აბსოლუტურად დაფუძნებული ასეთ პიროვნებ სახელმწიფოსადმი ნდობის თემაზე. უპონის თუმცა მან შეასრულა ასეთი სოციალური დაცვის ფუნქცია, სიმშვიდის ფუნქცია, იმიტომ რომ კუპონის შემოღებამდე ფაქტობრივად აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი ეს ის თვეებია, რომლის განმავლობაში არც სტიპენდია, არც ხელფასი, არც პენსია არ გაიცემოდა. Და კუპონმა ესეთი შეღავათი მისცა, პირველად როდესაც გამოვიდა, როდესაც ნახეთ, ყველაფერი გაიყიდა პირველსავე დღეს კუპონზე, გარდა ბენზინისა. ბენზინი იყიდებოდა ავტომობილებიდან. Და ეს იყო ესეთი თემა და შემდეგ კუპონმა დადებითი როლი შეასრულა და უშუალოდ მაშინ როდესაც რუსეთმა გამოაცხადა ყოველას გაშვება რუბლის ზონიდან ზაფხულში უკვე. Да, ჩვენი მეზობლები, მაგალითად სომხები ძალიან ცუ დღეში აღმოჩნდნენ, იმიტომ მათ არ ქონდათ ნიშნები და ბეჭდილი და უცებ რუსეთმა შეუწყვეტა ემისიის მიცემა. ფულადი ნიშნების. ასეთ შემთხვევაში დაუშვათ ჩვენ აღმოჩნდა ისე რომ შედარებით მზად ვიყავით ამისათვის. თუმცა მე და ისა ჯა იმის გამო რაც კუპონის გამო ადამიან საქართველოს მოსახლეობას მიადგა. ანუ როგორია იცით ახლა ეს ისეთი თემა ჩვენ სად უნდა დასჯილიყო ინფლაციისათვის? Ну, тундат. Ара, ну ახლა ინფლაციისათვის. Пулис бечнуისთვის მარტივად რო თქვა. Ара, თუ ინფლაციისათვის ხელოვნურად მოწყობისთვის. Сакме имашია რომ სამწუხაროდ ასეთი ხელოვნურად მოწყობილი ინფლაცია არ ყოფილა ეს. ახლა იქ ბანკი ატარებდა პოლიტიკას, რომელიც მას ეროვნული ბანკის მაშინდელ პრეზიდენტს მიაჩნდა სწორად. მეორე ნაწილს მიაჩნდა რომ ეს არ არის სწორი, ხო? როგორც ესე და რატომღაც ასეთი არავინ რო არ არის პასუხისგებელი საბოლოოდ. ასეთი ის არის რომ სამწუხაროდ ასეთი არსებობს სამსახურეობრივი რაღაცა ვალდებულებები რომელსაც აქვს 14-წლიანი 15-წლიანი ასეთი ვადა, მაგრამ აი ესეთი პოლიტიკური ტალღებისათვის საჯელი დემოკრატიასაც კი აქვს ერთი ის ხალხი არ უნდა აირჩიო. მეტი დემოკრატიას ეს ის აქვს რომ თუ დაბადა, მაგრამ თუ აღიარებენ. თუ დაბადა, არა, თუ მაინც არ უნდა ერჩიო. მაინც არ უნდა ერჩიო. მაგრამ ამისათვის ახლა როგორ არის კიდე სიტუაცია, ასეთი მარტივიც არ არის ახლა. თქვენ გაქვს ახლა გადაწყვეტილი ამ გადაცემებს რო აკეთებთ, მაგრამ ეს ისტორია არ დამთავრებულა. ესე საქმე ისა. მე ცოტა პერიოდს ვახერხებ. არა, გასაგებია, მაგრამ ჩვენ რაზეც საუბრობთ? ეს ისტორია გრძელდება. ანუ ეს თემატიკა არ დამთავრებულა. მე კიდევ ვიმეორებ, 1999 წლის დონე ჩვენ არ მიგვიღწევია. ანუ კრიზისი წარმოშობილი საბჭოთა კავშირის დასრულების შემდეგ არ დაძლეულა და ეს მისაღწევი ამოცანა და ვინც აპირებს შემდეგში ხელისუფლებას მოსვლას ან გაგრძელებას, უნდა თქვას ამას როდის მიაღწევს. ანუ მიზანი უნდა დავისწრეს 2020 წელი ამ მიზნამდე რასასრულებს. შემდეგი თემა მე არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი ისეთი საკითხები, როგორიცა მე ადამიანის სრულად საქართველოსში რეალიზების საკითხი. შენ როდესაც ეს გაქვს გადაწყვეტილი, უნდა მითხრა როდის მიაღწევ ამას. მე არ მაქვს სრულად დაცვის საშუალება, ჩემი ჯანმრთელობის დაცვის, სიცოცხლის დაცვის კონსტიტუციური უფლება სრულად არ მაქვს უზრუნველყოფილი. ეს მიმულია ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ხო? გარდა იმისა, რომ შეიძლება არასწორად იყოს გადანაწილებული, ხო? არის ისეთი თემები, როგორიცა პოლიტიკა, მაგალითად, რომელიც ეწინააღმდეგება ჯანსაღალს, მაგალითად, დღევანდელი სოციალური პოლიტიკა.
ადამიანები კლავენ ძროხას, რომ მიიღონ სოციალური დახმარება. Არ შეიძლება გაჭიანურება იმ პროცესების, რომელსაც ხედავ, რომ არ არის სწორი. Მაგრამ შენ გიჭირს ახლა ეს პოლიტიკური თვალსაზრისი, როგორ უნდა შეუწყვიტო ვიღაცა სოციალური დახმარება. Სოციალური ახლა მე ძალიან მოხუცი დედა მყავს და ასაკიც ვიხილავდით. Suprastan, ce am zis, tu ești în rație, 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 ești Anu, sapikrali, arsileva, histat politikis gagzileva, sa gada sa hadeb sa ndaga vševi, gada sa hadeb, ratom aris parametruli. Imitoma, sačiro, es kamot stilevis gaziare, baro parametruli, ratoma gada sa hadeb. To veru vihedit gada sa hadeb. Tres, tliani, šida produktis, ozda otchi, ozda huti, anu, as litriani, čidan, kacrecili vedro, kiaris, magram, vihedit, ozda hut litra atskals. Vihedit, Iert litrs, an litra nahivars, war litra nahivari, ho sa iertot, ca sa gizeve, sa iertot, sa ceri tu gebdit. Ta ase dros, vegaru angari șobdit, gada sa hadebi, sa amkrepi, urfor, zuirić de voda, vide gada sa hadebi, da niko șemu sa vali. Amito, itku arom, virci e cuen sui picretro, miho zierti, gada sa hadebi, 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 gada sa რაღაცები გაკეთდა ხო? Ცხოვრება წინ წავიდა, სტატისტიკა შედარებით მოწესრიგდა, კომუნიკაცია მეტია, შუქი მეტია, ხო? Ეხლა გვაქვს შუქი. Შუქი გვაქვს, ადამიანები მოიხმართ პირადი მოხმარებისათვის მეტ ელექტროენერგიას ვიდრე საწარმოები. Ეს ძალიან უარყოფითი მაჩვენებელი. Ეხლა უნდა დაიწყო ფიქრი, ხალხო, ეკონომიკა განვითარდება. Ეკონომიკა ხო შეგეკნება ამის დეფიციტი. Რა უნდა ქნა ამისათვის? 10 კილოვატი არ გადაიხადო და უშვათ ხო 10 კილოვატს არ გახდებინე. Იქნებ ჯობია რომ 10 კილოვატს რომ არ ახდებინე, ამის კიდევ ერთი ნატურა მიაყენო, რომელიც ეკონომიურია. Და 10 კილოვატის განათებს კი აქვს. Არა, მე ისეთ თქმა მინდა, ხისტად არ შეიძლება გაჩერება. Ჩვენ არა გვაქვს თეორია იმისა, როგორ ვიქნებით ძალიან კარგად. Ცდა შეცდომა არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკაში. Მე მინდა ვთქვა რომ ამგაგებით მაგალითად დრო 90-იანი წლების დასაწყისში ძალიან რომანტიული იყო, ძალიან სწრაფად ვითარდებოდა საღამოს რაღაცას რო დაწერდი. Დილას უკვე დეკრეტი იყო, ნორმათი იყო ქცეული. Დღეს რაღაცას რო დაწერ, საშუალოდ 9 თვე ჭირდება, 1 წელი ჭირდება კანონ პროექტის გასვლას. Ანუ დრო ეხლა უფრო ნელა მიდის, მაშინ უფრო დინამიური იყო. Nu, სამწუხაროდ არის ერთი რომ აი ეს იდეოლოგიური სხვადასხვაობა მენტალური დიდი იყო მაშინ თავრობაში, თორემ ყველაფერი პროცესები შეიძლება უფრო სწრაფად განვითარებულიყო და ამ შეცდომებს ყოველთვის უშევს ხელისუფლება. Პირველი 6 თვე არის რეფორმებისთვის, დანარჩენი არის კორექტირების. Დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საუბრისთვის. Წარმატებით.